პირველი არხი და იბერია წარმოგიდგენთ. Შვიდობისა პეტრე პავლობას გილოცავ და მოგესალმებით ყველას ვინც გვიყურებს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. ამ წუთებში ავლაბარში პრეზიდენტის სასახლე ოფიციალურად იხსნება. Საპროტესტო გამოსვლებიდან ზუსტად 3 თვის შემდეგ ავლაბრის მიმდებარე ტერიტორია კარვებისგან თავისუფალია. Ვინ მოიგო და ვინ წააგო პოლიტიკური ბრძოლა სახელწოდებით 9 აპრილი, რომელიც ერთადერთი მოთხოვნით დაიწყო. Წავიდეს სააკაშვილი და დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. Ოპოზიცია აცხადებს, რომ ბრძოლის ახალი რაუნდი წინაა. Დაიცავი საქართველო, ამ ლოზუნგით ლევან გაჩიჩილაძის გარშემო ცნობილი ადამიანები გაერთიანდნენ. Დაიცავი საქართველო, ყველაფრის მთქმელია, ქვეყანა მიექანება უცკულისკენ და თუ ეს არ გაჩერდა, ჩვენ დავიღუპებით. Იმედია საზოგადოების დიდი ნაწილი მხარს დაგუჭერ, ჩვენ კი ჩვენის მხრივ მხარს დაუჭერ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართულ კეთილსინდისიერ და საკუთარი ქვეყნის მოყვარულ პარტიებს. Ამ სიტყვებით გაახმოვანა ნონა გაფრინდაშვილმა ახლად შექმნილი მოძრაობის მიზანი. Თემა ახალი დაპირისპირებისთვის ხელისუფლება ამ ორგანიზაციის უკან კახა თარგამაძის პარტიის მონახას ხედავს და აცხადებს, რომ მათთვის წარმოუდგენელია, როგორ უნდა განახორციელონ თარგამაძესთან პარტნიორობის დევიზი დაიცავი საქართველო, რომელიც მათ დროშას აწერია. იმეორებს, თუ არა ამ განცხადებებით ხელისუფლება ჩარეცხილების ცნობილ თემას თავის დროზე ეს შეფასება სწორედ იმ ადამიანების მიმართ გაკეთდა, ვინც ამ ახლად შექმნილ ორგანიზაციაში გაწევრიანდა. ლევან გაჩეჩილაძის ეს ნაბიჯი პირდაპირ უკავშირდება მის შეხვედრას თარგამაძესთან, აცხადებს პავლე კუბლაშვილი ხელისუფლების სახელით. რატომ აკავშირებს კუბლაშვილი მათ ერთმანეთთან, ამ შეკითხვაზე პასუხს დღეს პავლე კუბლაშვილი თავად გაგვცემს საინტერესოა, რას უპასუხებს ხელისუფლების ამ განცხადებებს გია გაჩეჩილაძე, რომელიც დაიცავი საქართველოს შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი იყო. უცნობი პირდაპირ ეთერში ოდნავ მოგვიანებით ჩაგვერთვება საქართველოდან გამგზავრების შემდეგ, ეს იქნება მისი პირველი ეთერი. ცნობის პირველი პირდაპირ ეთერი მას შემდეგ, რაც ის საყრიდან გამოვიდა და საქართველოდან სამკურნალოდ გაემგზავრა. უკვე კარგახანია მას ტელეეთერით არ უსაუბრია. პირდაპირი ჩართვა კარლო ვივარიდან და გია გაჩეჩილაძე სტუმრად პოლიტიკურ კვირაში. დღეს საღამოს პირველ არხზე, როდის ჩამოდის, რა გეგმები აქვს და რა სიტყვის ახალ საზოგადოებრივ ორგანიზაციაზე სახელწოდებით დაიცავი საქართველო, რომლის შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი თავად იყო. მოუსმინეთ უცნობს. Am საზოგადოებრივი მოძრაობის ჩამოყალიბებამ საერთოდ ჩქუა დააკარგინა ჩვენ ოპონენტებს. ეს ესე არა, კახა თარგამაძეს კონკრეტულ პარტიას ქმნის, ხო? სახელი დაიცავი საქართველო ყველაფრის მთქმელია, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ატანა ყოველ დღე უბრალო იძენა ხდება. დაიცავი საქართველო, რისთვის ერთიანდებიან საზოგადოების ცნობილი წარმომადგენლები. კვირის მთავარი თემები დღეს პოლიტიკურ კვირაში. საზოგადოებამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა აღიღოს ხმა დღევანდელი უკანონობის წინააღმდეგ. ასეთია განაცხადი. ამ მოძრაობის უკან დგას ის ფინანსები, რაც კახა თარგამაძის მეშვეობით მიიღო ბატონმა გაჩეჩილაძემ და დგას ის მხარდაჭერა, რაც თარგამაძეს აქვს რუსეთის შესაბამის სპეცსამსახურებში. ზოგიერთი, რომელიც თავის რუსეთში ამაყად წერე დაიცავი საქართველო, უნდა აუცილებლად საერთავარი ანფილისები მორალური სახლი და რუსეთს დააწერონ დაიცავი ნარკოტრაფიკი, დაიცავი კორუფცია. რატომ დაინახა ხელისუფლებამ ამ ორგანიზაციის უკან პოლიტიკური კვალი? თემა ახალი დაპირისპირებისთვის. რატომ ავლებენ კვალს ახლად შექმნილ საზოგადოებრივ ორგანიზაციასა და კახა თარგამაძე შორის უმრავლესობის წევრები? ჩვენ შეკითხვებს დღეს საღამოს პავლე კუბლაშვილი უპასუხებს, რომლის განცხადებებიც ბოლო პერიოდში ოპოზიციის წინააღმდეგ სულ უფრო და უფრო რადიკალური ხდება. ის ოპოზიციური ძალა, რომელიც მიიღებს სააკაშვილის დანიშნულ არჩევნებში, ის იქნება მოღალატე.
ორგანიზაცია ახალი რაუნდისთვის ემზადება მოახლოებული 7 აგვისტო და ომის 1 წლისთავე მილიონი ქართველი გარეთ ეს ეროვნული ფორუმის იდეა იყო ისთვის და როგორ ემზადება 7 აგვისტოსთვის ოპოზიცია მოუსმინეთ გუბას სანიკიძეს დღეს პოლიტიკურ კვირაში რა სათქმელი დაუგროვდა ეროვნული ფორუმის ერთ-ერთ ლიდერს პირდაპირი პასუხები პირდაპირ შეკითხვებზე ძირფაშო მერაბიშვილო ვაი შენს პატრონს დედამიწაზე არ მოჭრილა იმდენი ფული რომელიც ფორუმს იყიდის არ არსებობს ამდენი ფული მაშასი ამწუთებში ოფიციალურად იხსნება პრეზიდენტის ალაბრის სასახლე 9 აპრილიდან 7 აგვისტომდე ასე დავასათაურეთ დღევანდელი გადაცემა ჩვენ სააკაშვილს წავართვით თბილისი ახლა კი უნდა წავართვათ სრულიად საქართველო ამისთვის მთელი ქვეყანა უნდა დავაყენოთ ფეხზე და 7 აგვისტოს დავიწყოთ აქცია მილიონი ქართველი სააკაშვილის წინააღმდეგ ეს ეროვნული ფორუმის იდეა იყო რა სიტყვის ფორუმის ლიდერი დღეს ასავალ დასავალთან ინტერვიუში გუბა სანიკიძე ამბობს რომ სააკაშვილმა იცის რამდენად სერიოზული აქციები ელოდება შემოდგომით ოღონდ ამჯერად არა მარტო თბილისში, ამიტომ ახლა დასწრებაზე მუშაობს ისევე როგორც აგვისტოში იმუშავა. მაშასე გუბა სანიკიძე გახსნის დღევანდელ ეთერს მე მას მივესალმები. ბატონ გუბა, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ხო, დაიკავოთ თქვენი ადგილი, როგორც ბრძანდებით. არა მიშავს, გილოცავ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა თქვენც ასევე გილოცავ დღევანდელ დღეს. ძალიან დიდი ხანია მსმენელს არ მოусმენია. პირდაპირ ეთერში გუბა სანიკიძესთვის საინტერესოა, რა სათქმელი დაგიგროვდა თქვენ. ბატონო გუბა, სწორედ ამ წუთებში, როდესაც მე და თქვენ უნდა დავიწყოთ საუბარი კვირის მთავარ თემებზე, ჩვენს ქვეყანაში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებზე, პრეზიდენტის ალაბრის სასახლეში ოფიციალურად იწყება მიღება, ეს არის სასახლის ოფიციალურად გახსნა. მე შეგახსენებ 3 თვის წინ 9 აპრილის საპროტესტო მოძრაობა დაიწყო სწორედ ალაბრის რეზიდენციასთან კარვები. დღეს კარვები აღარ დგას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, არ იქნება გაზვიადებული ჩემი მხრიდან ასეთი შეკითხვით დავიწყოთ თქვენთან საუბარი. ვინ მოიგო და ვინ წააგო ეს რაუნდი ბრძოლის კარვები, რომლის ერთადერთი მოთხოვნა იყო წავიდე სააკაშვილი. დღეს მიღებაა ოფიციალური. დიდი მადლობა, მე მინდა ყველას მიულოცო პეტრე და პავლე მოციქულების დღე. ყველას მინდა მოგილოცო სრულიად საქართველოს და საქრისტიანოს. ახლა რა შეეხება ავლაბრის რეზიდენცია. ავლაბრის რეზიდენცია არის სიმბოლო ამ ხელისუფლების სიყრუის, არაადეკვატურობის, სიბრმავისა და ის ცრუ დაპირებები, რომ ხელისუფლება აპირებს რაღაც-რაღაც ცვლილებებზე წავიდეს სამართალთან დაკავშირებით, დემოკრატიასთან დაკავშირებით, ეს დღეს წერტილი დაუსვა ხელისუფლებამ. ახლა ავლაბრის რეზიდენცია არის დიდი უსამართლობის სიმბოლო დღევანდელი ხელისუფლების. მე რამდენადაც ვიცი, 600-დან 700 მილიონამდე არის უკვე გადახდილი ამ რეზიდენციის კეთილმოწყობაში, ანუ ჩვენი მიხეილ სააკაშვილის ბედნიერებისათვის, როცა ეს არ არის მიხეილ სააკაშვილის სასახლე. მოდი დამიკონკრეტე თუ შეიძლება. ეს არის პრეზიდენტის სასახლე, ანუ იგი იქნება შემდგომი პრეზიდენტებისთვის. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველი პირი როგორ ცხოვრობს ქვეყანაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თავით აღმაშენებელი გელათის ტაძრის მშენებლობაში თვითონ პირადად მონაწილეობდა, ერთხელ სახურავიდან გადმოვარდა. ძალიან ძიმე დღეში იყო. და ისე გარდაიცვალა, რომ გელათის ტაძრის დამთავრებას ვერ მოესწრო, დემეტრე პირველმა დაასრულა. და დღეს ხელისუფლებაში არის რამოდენიმე ათეული ადამიანი, რომელიც იმ ტაძარზე უფრო დიდი მასშტაბის შენობას 6 თვეში აშენებს. საქართველოს დღევანდელი საქართველოს პრეზიდენტი ასე არ უნდა ცხოვრობდეს. დღევანდელი საქართველოს პრეზიდენტი შავებში უნდა დადიოდეს. და ყოველდღიურად ქვეყნის მდგომარეობიდან გამოყვანაზე უნდა ზრუნავდეს. ხო, მაგრამ აზვიადებთ ახლა, შავებში დადიოდეს რას ნიშნავს? რას ეკითხოთ პრეზიდენტს? იმიტომ რომ ერთი წლის წინ აგვისტოში მან 500 ბიჭი ჩადო საფლავში. მის ცანცარს შეეწირა ეს ქვეყანა. აი ამაზეა საუბარი. და ავლაბრის რეზიდენციებს კი არ უნდა ხსნიდეს. სოფელ უნდა დადიოდეს, გლეხკაცზე უნდა ფიქრობდეს, სამუშაო ადგილების გახსნაზე უნდა ფიქრობდეს, არა დეკლარირებურად, არა სახლის სახურავებზე სამთავრობო სხდომების ჩატარებით. რატომ თუ კი ეს სახლის სახურავი, მოდით მიპასუხეთ მასში ბატონო გუბაზ, არის სიმბოლო იმისი, რაც მან თქვა, რომ გნება თქვენ საკნების აშენება, ააშენეთ საკნები, ვისაც უნდა სასტუმროები აშენდეს ამ ქვეყანაში, აი ჩვენ ვაშენებთ ამ სასტუმროებს. მე ერთი განცხადება მინდა მისი წავეკითხო დღევანდელი, იგი დღეს ხვდებოდა უცხოეთში მცხოვრებ ბიზნესმენებს, ცოტა ადრე ჩვენ ნახეთ მისი შეხვედრები იგივე რეგიონებში ჩადის, თქვა სოფელში მთავრობის სხდომა ბატონში. ხავს ვერ ხვდება თუ ატყობ თქვენ. ან ბავშვებს ხვდება, ან კიდევ თავის მთავრობის ამალით დადის აქემენიდია.
ხო, დადის ამალით და ძალიან მაღალ სიმაღლეებზე ატარებს უკვე სამთავრობოს ხალხს რომ ვერ ხვდება, ვეღარ ატყობთ. Ras ambob tam. Misasleli piri agar auks imkhat. Misasleli piri. Prezidentis shekhodrebi igive regionebshi. Iga misasleli piri kartvelobastan agar auks amkats ra, imitorom aris tquilis formula, sitsruis formula. Me davdivar sofel sofel tel sakartveloshi. Surati aris aseti gatsamtverebuli zulebamde gashishvlebuli da nangrevebs chatsolili es kveqana. Ra eze imeba da ra esasakhleba. Icit ra შესაძლებელია modit მეწავი კითხავ მის ერთ განცხადებას რომელიც მან გააკეთა დღეს და სწორედ აი დღეს უნდა მას ეთქვა რომ ჩვენს ქვეყანაში გრძელდება მშენებლობა თქვათ გრძელდება განვითარება და ამის სიმბოლო იყოს დღევანდელი გახსნა სოფლებში დავდივარ და სპეციალურად ვეკითხები გლეხკაცობას ბოლო სახლი რომელ წელს აშენდა დიახ 95 წლის მერე სახლი აღარ არის აშენებული სოფელში Soplio, crizisi seriozule, ce Amis, kada moțmeba, še guzlie, ce? Sastom roebit, pedniereba, organisa zgureba, ce? E sunda vicodat. Getahmebit, tkot nebismieri, sastom ro, romel și ce e zleba, adam ia zda. Ramden cartoli gatene, psih hames. Dar ramden hames gatene, psai čueni, klehikaci, mușakaci, ramden hames gatene, psai sakașuli smier, rașenebul, satam. Ramden, srogor pe. Vercet. Vercet, აჭარიდან გლეხმარო ჩაიტანოს თავისი მოსავალი ბათუმში და 30 თეთრად მინიმალურად რომ იქ ჩააბაროს და უკან წავიდე ხამის გასათევი არ აქვს ბათუმში აჭარებული. Რაზე არის საუბარი? ეს ქვეყანა ორადაა გაყოფილი. Არის საქართველო და არის ანტისაქართველო. Antisakartvelos simbolo dges aris Mikhail Saakashvili tavisi prezidentis sasakhle. Da vin aris Sakartvelos simbolo opozitsia batsa. Ai ara, kartveli khalkhi ara. Kartveli khalkhi aris Sakartvelo da mudamase iqo da ase ikneba. Modi tsavikitkha verd ganxadebas romelits man dges utskhvetchi mskhore biznesmenebtan shekhodrisas gaaketam soplio krizisi seriozulad cheexo Sakartvelos, rasats daimata shida politikuri dadzabuloba da is mukharebi da politikuri lozungebi romlebsats ekonomikuri fasi gaachnia da am kveqanam shedega dakarga ramdenime aseuli investitsia da ateuli samushao adgili. Tsalkeuli politikosebi sustrap ambitsieebs ar gadavaqoleb kveqnis shemosavlebs da investitsieebs. Dasrulda is dro rotsa ramdenime megafoniani khuliganis gamo ver ხერხდებოდა სახელმწიფო დაწესებულებაში უცხოელი სტუმრების მიყვანა ან რესტორანში ვახშმით გამასპინძლება. Მან დღეს გააკეთა ეს განცხადება. Ანუ ქვეყანა შენდება, ქვეყანა ვითარდება, ესა მისი მესიჯი. Სერიოზული ინვესტიცია შემოვიდა ამ ქვეყანაში სააგაშვილის პირობებში მითხარით. Ერთი დამის ახალი. Მე ამ შეკითხვას დაუსვავ ბატონ კუბლაშვილს. Ეს რო დაუსვამ, ის გიპასუხებთ ეს და ეს და იმ ინვესტიციების უკან ესენი დგანან ამ ხელისუფლების წარმომადგენლები. ვინ ესენი ბატონო? Აი ხელისუფლების წარმომადგენლები დგანან. Aranairi investiții, ეს არის ტყუილი, ბლეფი, ხალტურა. Ეს ძალიან ზოგადი ხომ არის ეს განცხადება. Არა, ესენი დგანან, მაშ მითხარით ვინ გავიაროთ ჩვენ ქვეყანაში, გავიაროთ ქალაქებში. რომელი წარმომადგენელი? აი ინგა კონკრეტულად აი რომოა ბატონი პავლე მიულოცეთ ჩემგან პეტრე პავლოს ფათოშვილს დიდი სიამოვნება. შეგახვედრებთ მას ალბათ. კი ბატონო, არ არის პრობლემა. შეეკითხეთ რომელი დარგი განვითარდა საქართველოში. რომელი დარგი არის აყვავების გზაზე დამდგარ. კონკრეტულად ის კი არო გზებს ვაგებთ და მას შუქი გამოვიყვანეთ. დიახ. ეს მე მგონი თავიანთი წინაპრების ქონებიდან არ მოუტანიათ, ხო? ესაა ჩვენი ბიუჯეტი. ქართული ხალხის მიერ შექმნილი ბიუჯეტია, ხო? გზები და შუქი რო არის. Და ისე ხელისუფლება არ უნდა ამადლიდეს 21 საუკუნეში ხალხს გზას და შუქს. მაგრამ იმ გზაზე რა დადეს? იმ ელექტროენერგიით რა ასანთს უშვებს ინგა ქვეყანა? ასანთს საქართველოს სამარცხინოთ უნდა ვთქვა რომ არ ვიცი, ვერ გიცნობ. არა, მე გეუნებ, მე ვიცი და გეუნებ. არ უშვებს. დღეს შეფარდება გასატანსა და შემოსატან შორის არის 1.4 ნახევართან. ერთი რო გაგვაქვს 4 ნახევარი შემოგვაქვს. რა ეკონომიკის აყვავებაზე, რა ფულის დაგროვებაზე აქ საუბარი? Რა ფულმა უნდა, რა ფული უნდა დავიკავოთ? დღეს იცით ქართველი ხალხი რის ხარჯზე ცხოვრობს? რის ხარჯზე ბატონო გუბას? აი ჩვენი ნათესავების ხარჯზე, რომლებიც საზოგადოებრივ არიან წასულები. Დაახლოებით 2 მილიარდი, 2 მილიარდ ნახევარი შემოდეს მათი გადმოგზავნილი. აი იმ ფულის ხარჯზე ცხოვრობ დღეს ქართველობა. მაგრამ ქვეყანაშიო ინვესტიციები შემოსვლასო აბრკოლებს მუდმივად აი შედა პოლიტიკური. თუ აგვისტოს ომა, თუ აგვისტოს ომა დააბრკოლა ინვესტიციები. თუნდაც აგვისტოს ომი რომ რუსთაველზე კარვებს არ დაუ, რუსთაველზე საკნებს არ დაუ ესა ინვესტიციები არ ჩაუკეტია. ჩაკეტა სააკაშვილის ცელქობებმა ამ ქვეყანაში.
საქართველო არ არის ინვესტიციებისთვის საინტერესო ქვეყანა, იმიტომ რომ აქ არ არის პირველი სამართალი, მეორე არ არის მშვიდობა და მესამე არ არის არანაირი წინაპირობა, რომ ეკონომიკა აყვავდეს აქ. არანაირი წინაპირობა არ არის. Მე არ მინდა ლოზუნგები, სამუშაო ადგილებს შევქმნით, სამუშაო ადგილებს იცით ვინ ქმნის, ბიზნესი ქმნის. Ქართულ ბიზნესს გადაუარეს, დაატერორეს, ცხრა პირი ტყავი გადააძრეს. Ქართულ ბიზნესმენებს ფული დაამალიეს, მიწაში ჩაამარხიეს და ადგნენ და მეორე ქვეყანა გაყიდეს. ქართულ დღეს ინგა რატომ არის აყვავების პროცესში, რატო იყო სამშენებლო ბიზნესი? იმიტომ რომ ერთადერთი მომგებიანი არის სახლის აშენება. საწარმო რო გახსნა დღეს, დღესვე იმ კაცს იმ საწარმოს წაართმევენ და ერთ იმდენს წაართმევენ კიდევ, რომ არანაირ ბიზნესს საქართველოს უნდა გადაიქცეს პარაზიტ ქვეყანად. ესა ამოცანა ამ ხელისუფლებას. რატომ ეხლა როდესაც თქვენ ამ განცხადებას აკეთებთ ბატონო გუბას, მე ვიცნობ გუბას სანიკიძეს, რომელსაც არ უყვარს, მოდით პირდაპირ ვიტყვი, ბრტყელ-ბრტყელი საუბარი, როგორც თქვენ იტყოდით. ამიტომ გთხოვთ, მიპასუხოთ, ვინ კონკრეტული ხელისუფლების წარმომადგენელი გასაკუთრებული ინტერესის უკან? მიხეილ სააკაშვილი კონკრეტულად ამის სათავეში დგას ერთი კაცი, მიხეილ სახელი და გვარი მისი მიხეილ სააკაშვილი. Паразитат უნდა იქცეს ეს ქვეყანა და ადვილად უნდა გაიყიდოს საქართველოს და ძალიან ადვილად სამართალი უნდა იყოს, იმიტომ რომ სიდუხჭირის დროს, როცა ხალხს გატეხავ წელში, მე 20 ლარათაც და ნახევარ ტომარა ფხვილათაც არჩევნებს მოიგებ და 5 წელი დარჩებოდა. მაგრამ როცა აყვავებულია ქვეყანა, როცა სამსახური აქვს, როცა ჯანდაცვა აქვს, როცა სამუშაო აქვს, როცა გლეხი თავის პროდუქტს ასაღებს, როცა საზღვრები დაცული აქვს, ეკონომიკურ საზღვრებსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, როცა უცხოური უხარისხო პროდუქტი წალეკილი აქვს საქართველოს და ქართული პროდუქტი ფაქტიურად არ მიდის ჩვენ მოსა. რამეს ვამბობ იმას, გამოგონილს? არ ვიცით ასე როა. ხო, თუმცა სწორედ ამ სიდუხჭირის გამო საქართველოს უნდა გახდეს ცნობილი შეფასება საქონელიაო რომ ახსენეთ. არა, ალბათ ხალხს თუ კი ასე უჭირდა, სწორედ ამას უკავშირდებოდა თქო. ხალხის ის მაშინდელი ვთქვათ, ვიღაცის კონკრეტული საქციელი უნდა დავიხევ არც ერთ ჩემს სიტყვაზე, იმიტომ რომ რასაც ვამბობ, ყოველთვის აწონელი დაწონელია. მე ჩიტივით არ მეფრინავ სიტყვები, როგორც მიხეილ სააკაშვილი. კი ბატონო, ბატონო გუბას, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ აი ქვეყანა უნდა გაიყიდოს, ეს არის მათი მთავარი აზრი, მათი მთავარი მიზანი. რა უყოთ ხელისუფლების განცხადებებს, რომელიც პირიქით ოპოზიციის მისამართით აკეთებს ასეთ განცხადებებს, რომ მაგალითად რუსეთს უნდათ რომ ჩააბარონ ქვეყანა, ჯაყოებს შეეკვნენ, რუსული კრიმინალური ფულით უნდათ რომ ქვეყანაში აიღო ხელში ძალაუფლება? რა უყოთ ამ განცხადებებს ბატონო გუბას? კონკრეტული საბუთი დამიდონ. საბუთი იტყვიან, რომ აი დავდეთო თქო კახა თარგამაძის კადრები, როდესაც მასხდებოდნენ ოპოზიციის ლიდერები. მე არ შევხვდრივარ. და მე ამასთან დაკავშირებით ჩემი განცხადება გავაკეთე და ფორუმაც გააკეთა. ანუ როგორია თქვენი შეფასება იმ მოვლენის? ისე უბრალოდ არაფერი არ დაუშავებიათ ამეთი ჩემს კოლეგა ოპოზიციონერებს? არაფერი არ დაუშავებიათ, ეს დანაშაული არ არის. ისე სააკაშვილმა საიდუმლო შეხვედრები მოიკითხოს რა რუსებთან და სხვებთან კიდე. მართავს ხელისუფლების შეხვედრებს რუსეთთან, მითხარით? არ, რა თქმა უნდა, ალბათ, ალბათ. მე ამას ვერ დავამტკიცებ, იმიტომ რომ მერაბიშვილის ტექნიკით არა ვარ აღჭურვილი. მაგრამ მოდის ხმები, რომ ყველანაირად ცდილობს, რომ რუსებთან რაღაც გაარკვიოს. საქართველოს გაყიდვის, საქართველოს ინტერესების დათმობის ხარჯზე. მაინც? მაინც რა, მამისონი არ ვიცით, მაჩვენონ რა ისა მეტეოსადგური. მეტეოსადგური მაჩვენონ, ხიცს ნუ მაჩვენებენ. ხიდი ჯერთი რატო აფეთქეს, ამაზე პასუხი არავინ არ მოგცა. შემდეგ ახალი ფული რო დაიხარჯა ახალი ხიდისთვის, ხო? აი მამისონის უღელტეხილი, რომელიც საქართველოს ეკუთვნოდა ყოველთვის და იქ იდგა მეტეოსადგური, სადაც ქართული პოსტი იდგა, სასაზღვრო პოსტი, მეტეოსადგურის კადრი მაჩვენონ. კი ბატონო, ბატონო გუბას, მაგრამ მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. ამ ყოლაფრის მიუხედავად, მე მესმის, როდესაც თქვენგან ასეთი პათოსი მოდის, დღეს ჩვენ ვხედავთ ერთ ფაქტს. ხელისუფალი კვლავ არის მიხეილ სააკაშვილი. დღეს სწორედ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ოფიციალურად იხსნება ალაბრის რეზიდენცია, პრეზიდენტის სასახლე, სადაც იდგა ოპოზიციის კარვები. მე ამ შეკითხვას გისვამ თქვენ როგორც ერთ-ერთ ძალიან მაღალ რეიტინგულ ლიდერს ოპოზიციისას. რა მოხდა, ვინ წააგო ეს ომი? შიდა პოლიტიკურ ომს გულისხმობ და ვინ მოიგო? სააკაშვილი დღეს მიღებას მართავს, სად არის კარვები? რა მოხდა? სრული პასუხისგებლობით ამ შემთხვევაში როგორც ისტორიკოსი პასუხობ. ხელისუფლებასა და ხალხს შორის როცა ბრძოლა მიდის, ყოველთვის აგებს ხელისუფლებას. ეს ხალხსა და ხელისუფლებას შორის იყო ბრძოლა და არა ოპოზიციასა და ხელისუფლებას. ოპოზიცია არის ხალხის ნაწილი, ქართული საზოგადოების ნაწილი. ძალიან მარტივად.
ჩვენ არა ვართ ავანგარდში ამ საქმიანობაში. ქართული საზოგადოება შემკვეთი დღეს ვითარების და ვითარების გამოცვლის. Და კეთილი უნდა ვინებო ჩვენ ოპოზიციონერებმაც, ოპოზიციის ლიდერებმაც და სხვებმაც. მარტო ოპოზიციას და პოლიტიკოსებს არ ევალება ამ ქვეყანაზე ფიქრი, ან ამ ქვეყანაზე არ ფიქრი. Da, ești șecueta unde și vas rulă. Halhi șecueta, aris dres, cvlile bebi. Hutiți uti, goks, ce nu, oci, utia, ce nu, bloke, oci, utia, ia, mi-mi da guba sanichi, zem, goks, ce spasuhi, rogor. Dres, ai am realul bisponze. Salem, ca vera periversei, cu ala. Salem, martiva, me, gagah se ne ptal, bata, tu ne zdame tahlobit. Cerki de zamtri, dar mă olebuli porumi, v-am bubdit, rodavit, scot regionabit. Filisi, inga, arkamara. Samit Elia Tbilisi Bobokrops, sa prezidentul Smovighet, sa parlamentul Smovighet, Tbilisi, Arkamara de Dakalaki. Opoziția, da, Tbilisi, opoziția urat, gans obili politicului spectru, ar accept satana de urat, gans regiune. Ratom, rogor picropt, coin, ratom, ar accept. Albat Mishnolova Arguesmi, supro. Me rasuratit su nahem, da, hlobit, asam deșe hodram konda, u koi amert, tfezemet, iar ați medal de orpiradat. Ამოდენი მე ათასკაც შეხვდი, მე გეტყვით სრული პასუხისგებლობით რა, რომ ჩვენს რეგიონებში არანაკლები ღირსების მქონე ადამიანები ცხოვრობენ. Თუ მეტი არა. ჩვენი ფორმულა არის, რომ საშემოდგომოდ თბილისი პლუს 10 ქართული რეგიონული ცენტრი. Როგორ აპირებთ ამას? Ამ კითხვაში ძალიან მარტივად, როგორ რაც ხდებოდა თბილისში, ის უნდა მოხდეს ბათუმში. Ozurgeci, Kutaiși, Zugdeci, Potși, da, așa. Aris dres, ai ieșit cu un gismenen, Adamiane, bine, omle, bine, Tbilisi, Gare, Chorobe, Aris dres, Gant, Choba, Is, Zala, Halkši, Tunda, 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 ერთ საათს, ოღონ სხვადასხვა ადგილს, რეგიონულ ცენტრებში, უნდა დაიწყოს გამოსვლა. Ერთი კაცი არ უნდა ჩამოვიდეს რეგიონიდან თბილისში, ადგილებს. Აჭარის მოსახლეობა, ბათუმში, გურის მოსახლეობა, ოზურგეთში, სამეგრელო, ზუგდიდსა და ფოთში, იმერეთი, ქუთაისში, ქართლელები, გორში და ასე შემდეგ. Და მე ვნახოთ, მე ვილაპარაკოთ, არ არის პრობლემა. Მე არავის არ ვემუქრები, ღმერთმა დამიფაროს. Mi არავინ არ მძულს უფრო მეცაც გეტყვით. Მაგრამ მე ზოგიერთი ადამიანების საქმიანობა მძულს და ამას ვერ ვძებ. Ქვეყნდელი ხელისუფლების. Იქნება თუ არა ოპოზიცია ერთიანი ბატონო გუბას თუნდაც აი იმ ბრძოლაში რომელსაც მე იმედი მაქვს რეგიონებში ხელისუფლებასთან დაპირისპირება. Მე იმედი მაქვს რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი საერთო ქმედებას განახორციელოს. დიდი ნაწილი ვინ? Არის საუბრები მარადიულად რომ შესაძლებელია ახლა ფელზის დამდგარი ამ თემას აღარ მოვასწრებ. Ჩვენ გვაქვს კონსულტაციები სხვადასხვა. Ვისთან მითხარ? ოპოზიციურ პარტიებთან. 2-3 წუთი გვაქვს და შეგვიძლია. Კი ბატონო, ალიანსთან აგვაქვს, კონსერვატორებთან აგვაქვს, სხვებთან აგვაქვს. Ჩვენ ფიქრობთ, რომ უფრო მჭიდრო უნდა იყოს კოორდინაცია, საერთო შტაბი, საერთო გადაწყვეტილება, მექანიზმი გადაწყვეტილების შესამუშავებელი, იმიტომ რაც აქამდე იყო 10 სუბიექტი, კონსენსუსი მინუს 1 ან 2, ეს არ მუშაობს. Ელვისებური გადაწყვეტილებები დაჭირდება ალბათ ოპოზიციას და ქართულ საზოგადოებას. Და რა უნდა იყოს ეს ელვისებური გადაწყვეტილება? Შტაბი, საერთო. Საერთო შტაბი. ბატონო გუბას ამბობენ, რომ ფორუმს ჰქონდა პრობლემები ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით. Ეს მართალია? Რასთან დაკავშირებით? Თავად ნინო ბურჯანაძის გამოჩენა, თქვა ოპოზიციაში ერთგვარი დისკომფორტის შედეგად. Ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის. Არა, იყო თუ არა ეს ასე უბრალოდ მაინტერესებს. ჩვენ ჰქონდა გარკვეული პრობლემები ნოვაიდელთან დაკავშირებით, მაგრამ მე ისე ვიმეორებ, ვინ იქნება ოპოზიციაში, ამის ბილეთის გამყიდველი მე არა ვარ, მე მოლარე არა ვარ. Ამას გადაწყვეტს ქართველი ხალხი. Vin unde e cos opoziția și tu vin am. Cuși să acași, mă rog, să ți ghibau și să se aubre bodat, cu aro, mina țeria, o am să se ahleze. Borut să zlia, etilman. Da, sit codit. Arafe, zalim, dar ghid.
Cargit, modit, me Pavle Kublashvis, movice, studia și studia. Covel pisase, da, strudeve, gamba. Cargit, vă tot Pavle, zalian didi matobaru, Pavle, zalian didi matobaru, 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 Amtom, tu uprosrulisia, tu uprosrulisia ga interesează, tot omgu baza, amaze, și eu zic, mogat să duc. Aș nici n-au să, cu at Heidelberg Cement is șemos la sacar. Adon Pavle, sam tu harot, am cu gana să arăt obe, sim nu știți ce. Sam tu harot. Odi tu sau zic, magazet, tu vei crema, dar ce gândi de afro, mă gândi tot. Ai, bato nicu bazit, e gan sau bro, dar mă zic, mai zdavem și do. Bato nu Pavle, mă de asta trebuie să mă gândi. Ovel guare pe iar izgarăși, ra, mă dat cu un ceau de tvan, că naște, da, viară, suplu. Siamon. Mă dat cu anet, mi-a fost un ceau, mă gândi, da, zalian didi, si Ești cargi ambovie. Cargat zânde pentru că vătăm Pavle Daica a stat visat gis mașese opoziției smchidan să amosule cu așa tishe tavaze ba erta daviarot regiune bine mărtla didi si amone bine gavașu câmbi am mugza urobas. Chiar și suple bine opoziției erta tii lideri sa erta dar ogori ikne bude ut cuat halchis damuk ine bule ba vătăm Pavle. Medidi maxu vătăm guba sus realurat. Medidi maxu vătăm guba sus realurat taina xosi israt. Xteba cu acanashi. Tu am însurulit, mă coboară tu să dăvor, își vor îngroși. Nebiți mereu cei mici colegi, rovi comisii megzuri. Va ține noti israt scăcet da. Mă știam tu cu tarmic să nebie Heidelberg cementi. Tu guacstrom, mă știam zdeu și să obrăm. Imi zic răs nișnăos. Am să tarmă bicișem osta să cartul. Răs nișnăos, mocle. Nișnăos imas. Rom trei tribuli cu anarșeri. Im raion, să idanți mă vor arceul. Ciș deba cementi scărcnep. Nișnăos imas rom tu. Oricălistin, arcești tonar, sagdeboda, realurat, nașiris. Dres, oveltui urat, aris, da, hlobit, ecusidan, tormetiata, tonam de gasare. Esaris, nișolomani, amit sakmeba, halhi. Nișolomani, halhi, da, sakmeba, ședga, ciunsko, canaș. Ești ședga, ciunsko, inama, sambob. Ramden, mi-am dacarga, sam sahuri, ramden, adamieni, dar ce-au mușelot. Prezident, izganț, hade, bepsatski, da, asul, ce-am sahuri. Mi-am bopron, da, sakmebis problema, mogoare bulie, da, agararis. Umușeurobi să câte chemi șelovani do probleme. Radcum unde este? Sărit zălim de șomor. Radcum unde casa câte viliari zălim beuri. Magram istrom. Concretul de chemi raionis magazin. Se chemi zile odcuaro. Șahte bise amușeurobam. Sășoaleba mișcat. Tribulele lipsu. Da să cum buni cu. Este sărit sucoi concretul de ședec. Tu vino este harun da mișcat nașo. Zălim sudia. Batoni gubazis megzure. Siam unde bit tu knebit tribule șahte bise. Siam unde bit chaval mi-a stănertat. Tu unde ți-am sigur mebze. Sădat mușeurob să atasamde adam vieni. Холод ერთი კონკრეტული ადგილი სადაც თქვა თუნდაც 1000 ადამიანი და ძალიან კარგი თუ არის დასაქმებული ეს არ არის კონკრეტული ქვეყანა ეს არ არის ერთი კონკრეტული ის არის რომ პრეზიდენტს რომ რა ეზეიმებაო წეგან ამბობდა ეს არის ერთი კონკრეტული მაგალითი მაგრამ ეს კი არა დღეს ხალხს ძალიან უჭირს და ეს არ უნდა ხდებოდეს ასეო ყოველს დასანახად ეს არის ერთი კონკრეტული მაგალითი მაგრამ ეს არ არის ერთადერთი ძალიან ბევრგან შეგვიძლია იგივე მაგალითების ჩვენება ალბათ ჩემი კოლეგების დამეხმარებიან და კარგი იქნება თუ მართლაც დაინახავს ეს ხალხი რა ხდება ზოგადად ქვეყანაში მაგრამ რეალობა არის სხვა რამეში ამ ადამიანს დღეს თქვენ გადაცემაში არ დაუსახელებია არც ერთი კონკრეტული ფაქტი არ დაუსახელებია არც ერთი კონკრეტული გარემოება თქვენ რაიმე კონკრეტული გაიგონეთ მისგან ახალი გარდა იმისა რომ ეს ხელისუფლება არის ცუდი არაფერი არ უთქვამს ბატონ გუბას არაფერი არ უთქვამს თავის გეგმების შესახებ არაფერი არ უთქვამს იმაზე რა საკითხი აღელვებს მას ყველაზე მეტად რომელი არის მათი გეგმები ოპოზიციის გეგმები მე მაგელვებს ის რომ ამ ადამიანებს ერთ-ერთი რაც უნდათ ეს არის სიტუაციის შეცვლა და არეულა ქვეყანაში მეტი არანაირი კონკრეტული გეგმა არ აქვს მას შემდეგ რაც ისინი ატარებენ ამ აქციებს 9 აპრილიდან მოყოლებული რაიმე კონკრეტული გეგმა იყო თქმული ან თქვენ გადაცემაში ან იმ მიტინგებზე ან მათი გეგმა არის ერთადერთი როგორმე არიონ სიტუაცია და შემდეგ რაღაც მოხდება მღვრიე წყალში თევზის დაჭერა მათ ეიმედება თუ მარტივი ეს ოპოზიციის ლიდერებს სულთ მღვრიე წყალში დაიჭირონ თევზი არიონ ქვეყანა უკან დახიონ ქვეყანა როგორც პრეზიდენტი დღეს ამბობდა ცალკეული პოლიტიკოსების სულ სწრაფ ამბიციებს არ გადავაყოლებო ქვეყნის შემოსავლებს ამაში მართლა დარწმუნებული ხარ რომ ადამიანებს არ უყვართ თავისი სამშობლო და ხელისუფლებას უყვართ დარწმუნებული ვარ რომ ეს ადამიანები ერთადერთი რასაც აკეთებენ იყენებენ იმ ხალხის პრობლემებს რომლებიც მართლაც გამოხატა თავიანთ პროცესს თავიანთი პოლიტიკური მიზნებისთვის. პოლიტიკოსის ფუნქცია არის სხვა. პოლიტიკოსმა თავისი პოლიტიკური წონა უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ ხალხის პრობლემები მოაგვაროს. Და ეს ხალხი პირიქით
იყენებს მოსულ ადამიანებს ამ შეკრებებზე მანიფესტაციებზე მოსულ ადამიანებს იმისთვის რომ თავის პოლიტიკური კარიერა გააკეთოს. ძალიან დიდი ასევე იყენებდა თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი. იგი ხალხის პრობლემებზე საუბრობდა მუდმივად და სწორედ ამით გახდა თავის დროზე პოპულარული. დიახ, განსხვავება ეგ არის, ალბათ მე. მაგრამ ჩვენ საუბრობდით დღეს გამოდის და ამბობს რომ ჩვენ რევოლუციას უჭერდით მხარს, მაგრამ დღეს აღმოჩნდა რომ ჩვენ იგივე პრობლემები და კიდევ უფრო უარესი პრობლემები გვაქვს. იმით მინდა მეც რომ დავიწყო. კი ბატონო. მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის საუბრობდა ხალხის პრობლემებზე. არიწყებდა საუბარს იმით, რომ აი ხა ჩვენ მოვედით და შეიძლება ჩვენი გზა იყო არჩევნების გზა. მას შემდეგ გადაწყდეს ყველაფერი, რაც არჩევნებში ხალხის მიერ მოცემული ხმები ჩაიჯიბა ვიღაც ვიღაცებმა, მათ შორის აჭარის და საქართველოს ლიდერებმა. ხუმ როგორ ეხლა რომ არჩევნების გზა იყო თქვენი ხელისუფლებაში მოწვლის გზა, თქვენი გზა იყო ვარდების რევოლუცია, რომელიც მოხდა პარლამენტში. მე მგონი მეხსიერება ნამდვილად კარგი გვაქვს ორივეს, ეხლა ძალიან კარგად გვახსოვს. ძალიან კარგად გვახსოვს ისეთი დაიწყო ეს ყველაფერი. დაიწყო იმ არჩევნებით, რომელიც გაყალბა ძალიან ძიმე. Da, რომლის შემდეგაც ჩვენ ნახეთ ათასობით ადამიანი რიგში, რომელიც ხმას ვერ აძლევდა და ამას მოყვა ყველაფერი ის რეალურად შედეგები რო ყოფილიყო ცნობილი შეიძლება მე. და რა დაედოთ ის შედეგები, რაც ხალხმა და ნებაც ხალხმა გამოხატა. ასეთ შემთხვევაში შეიძლებოდა საპარლამენტო ხელისუფლება, პარლამენტში უმრავლესობაში იქნებოდა ის ძალები, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლებაში და გაგრძელდებოდა კვლავ. მაგრამ იგივე სიტყვას ბატონ პავლე დღეს იგივეს ითხოვდა ოპოზიციას, დაინიშნოს არჩევნები და შემდეგ ხალხმა გადაწყვიტოს, იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ ეს იყო ძალიან გაყალბებული არჩევნები და მანდატები დახიეს და გადაყარეს. გასულ წელს, აქაც მეხსიერების საკითხი მე მგონი, გასულ წელს ორი არჩევნები ჩატარდა. ორივე შემთხვევაში ჩვენ მოპონენტებმა დამარცხების შემდეგ თქვეს რომ აი ეს არჩევნები ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ იქნებ რამე ახალი მოვიფიქროთ. დღესაც მათი გზა არის ეს რომ არჩევნებს მოითხოვენ, შემდეგ იცით რომ დამარცხდებიან არჩევნებში, შემდეგ ისევ იტყვიან რომ არა იქნებ თავიდან ჩავატაროთ. არჩევნები არ არის დღეს ხალხის პრობლემების მოგვარების საშუალება. ხალხის პრობლემებს მოაგვარებს იქ კონკრეტული ნაბიჯები, რაც უკავშირდება სოციალურ პრობლემებს, დასაქმებას, გადასახადების შემცირებას, საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას. ეს არის მნიშვნელოვანი დღეს. კი, მაგრამ როდესაც ამაზე საუბრობს ხელისუფლება ამდენი წლის შემდეგ, ეს იწვევს სწორედ მათ კითხვას. არა, ამდენი წლის შემდეგ არა. ეს რატომ დაიწყო ამაზე საუბარი? მაშინ როდესაც ამდენი წელი. მე მგონი რაღაცები ამოვჭერით ჩვენ გასული წლებიდან. თქვენ მართლა გგონიათ რომ ეხლა დაიწყო ხელისუფლება ამაზე საუბარი, გადასახადებზე შემცირებაზე საუბარი დღეს დაიწყო ხელისუფლება, დასაქმებაზე საუბარი დღეს დაიწყო. ხელისუფლება იგივე მაგალითი რაც ტყიბულზე ვახსენე. 2005 წელს ჩვენ დავიწყეთ ამის კეთება, რით იცით, ტყიბულის შახტებში წყალი რო იდგა იმ წლის ამოტუმ. კარგით, ტყიბული არის თქვენი თემა, იმიტომ რომ თქვენ ძანდებით იქიდან დეპუტატი. გასაგები რატომ? თქვენი თემა არის ქალბატონო იგი. არა, ჩემი თემაც ისევია და ნებისმიერი ადამიანის რასაკვირველია, მაგრამ ეს არ არის თქო ის ერთადერთი თემა. აი, როდესაც თქვენ საუბრობდით ამ დღეებში, მე ანოში შემთხვევით არ გამომიტანია ბატონო პავლე, რომ პავლე კუბლაშვილის განცხადებები თქო მეტისმეტად კატეგორიული გახდა ამ ბოლო დროს. როდესაც თქვენ ამბობდით, რომ აი ადამიანები არიან იქ შეკრებილი იმისთვის, რომ აი მოახდინონ რაღაც რეულობა ლიდერებზე რომ საუბარი, პოლიტიკური ლიდერები. შემდეგ მოხდა გაერთიანება საზოგადოებისთვის ცნობილი წარმომადგენლების და ჩვენ ასევე მოვისმინეთ თქვენი ეს ცნობილი განცხადება, რომ აი ამის მიღმა დავინახეთ კახა თარგამაძე. ანუ ყველაფერში არ იყო ეს თქვენი განცხადება. მეკითხეთ რაც იყო. ბატონ ლევან გაჩიჩილაძე იყო საზღვარგარეთ. ამის შემდეგ მან დაბრუნებისას თქვა, რომ ის შეხვდა ვიღაც პიროვნებებს და მიიღო დაფინანსების გარანტიები. აქვე განაცხადა, რომ ის აპირებს ამ დაფინანსების შექმნას მოძრაობა, რომელიც ბოლოს მოუღებს სააკაშვილის რეჟიმს დასაშვებ. ამის შემდეგ გახდა ცნობილი, რომ ბატონ ლევანი თურმე საზღვარგარეთ შეხვდა კახა თარგამაძეს. აი ამ ყველაფრის ლოგიკურ ჯაჭვში აწყობა ინგა, რადგან თქვენს გამოგატანეთ პირადად თქვენ. ნიშნავს თუ არა ეს, რომ ბატონ ლევანი იქ იყო ჩასული იმისთვის, რომ შეხვედროდა ბატონ კახა თარგამაძეს, რომლისგანაც მიიღებდა დაფინანსებას, რომელიც ჭირდებოდა ახალი მოძრაობისთვის. მაგრამ რომ დაფინანსებისთვის არ ჩასულა, დაგვაფინანსებენ სხვები, მაგრამ კახა თარგამაძე მოგვწონს ინფორმაცია. რა მეწყარო არის თქვენთვის ცნობილი, რომ აფინანსებს ბატონ ლევანი? ჯერჯერობით არა, მაგრამ იგი აპირებს. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ როგორ ფიქრობთ? არიან რომელიმე ქვეყანა არის, რომელიც დააფინანსებს საქართველოს ოპოზიციურ მოძრაობას იმისათვის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს? ქვეყანაზე არის ყო აქ ლაპარაკი. ამაზე სხვათა შორის ჩვენ არაერთხელ დაფინანსების წყაროებზე ძალიან მნიშვნელოვანია. უამრავი ქართველი ბიზნესმენი, რომელიც მოღვაწეობს საქართველოს ფარგლებს გარეთ და ისინი არ არიან მარტო ის ადამიანები, ვინც დღეს სააკაშვილს შეხვდნენ ავლაბრის სასახლეში. არიანო მზა, ჩვენ მოვისმინეთ ასეთი ტიპის განცხადებები. იგივე ლევან პირველი საუბრობდა ერთხელ ამავე გადაცემაში. არიანო მზა იმისთვის, რომ ჩადონ ინვესტიცია ამ ქვეყანაში, ვთქვათ, აი ამ თუნდაც პოლიტიკური ბრძოლისთვის, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში მაგალითი მოიყვანეთ. ძალიან კარგი, ქალბატონინგა, დიდი მადლობა.
Leon Pirul, am dus la Tisma Galiter, romesc am șut hoși, cam ugat capanul. Ese țigiuie zala, romesc a certat, Leon și surul, da, am helit suplebis, țin angli, craimesc, capuce ba interes. Arapris, sacartul ăsta este cacateba, se simte arapris. Leon Gacicila de sa interesept, sa se vet, cu un pic rob, trebuie să fie gigant scoba de sacartul și gap. Leon Gacicila de tres, e caneps. Patul încă așa targam mătis, dar patul de vampir roli stulgustul pe mei arvici cel. Ara, mei vătcu ertheti magaliti gândcă de bisa, romel mătcu Adam iar Mariano. Iis Adam iar nebii vint, cei de bai ecuen dam pinase blebi. Ei cei de bai cosi cu Levan mama la zicei tau, ba asta n-a bășit zei cos. Așa targam mătis romaris esuitis. De vampir roli ara este business. Ara, igi ve asta n-a bășit zei Levan mama la zicei cu imbzanet. Așa targam mătis cam, bătne Paulus, cu ce este. Este la cât sarit logicuri răt, cum tu sarit zălăm nișulovani. Business, oval tu sarit intereseps. Stabilul robă cu acanașii, ta și asta v-am zis, business e abandep, stanha stabilul robă, ștara are ulubă. Tu vin mi da abandep, stanha are ulubă, și esare, aha, targamat, esare, Leon Pirul, esare, Leon Mamalat, și am adăugat, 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 businessmeni da martmeven chem suplebas rato marchavde puls me ubrod zalen ma interesebs eseti magalitebi tken tunda tsai kha utsvat gamax ara kibakhalash kibatono ai kha utsvat gamaxen da kibakhalash romlis konkretul kriminalebze ari saubari da sesko samartlis sakmeari agzur sasatsiloa rodesats dges saubrobs khelisupeba kibakhalashis kriminalze adamianze romesat tavidroze khonda kibakhalashi kibakhalashi aris businessmeni romesat politikasan sheheba arak mas surs ubrod stabiluroba iqos kveqanash და უნდა რომ დააბანდოს საფამას. Არა, ის იყო ადამიანი, რომელსაც ბიზნესში შეუქმნეს, თქო, ძალიან დიდი პრობლემები, რომელსაც, ანუ ეს ერთი მაგალითია, ბატონო. პრობლემები შეექმნება ნებისმიერ ბიზნესმენს, რომელიც თანხის გადახდასთან დაკავშირებით, გადასახადის გადახდასთან დაკავშირებით, იქნება არაკეთილი ინდისიერი, მათ შორის პოლიტიკოსებსაც, სხვა შორის, ქალბატონ ნინოსაც, რომელიც თერიან თვეების განმავლობაში აცხადებს, რომ მან გადაიხადა 300,000 თავის აგარაკში და დღეს აღმოჩნდა, თუმე კაპი კი არ გადაუხდია იმ აგარაკში, რომელიც მან ერთლარად მიიღო. Ყველას, ვისაც გადასახადია კაზინოები, ხა ქალბატონ ნინოს თუ როგორ გაუვიდა. არა, ეს არ მომხრები, უბრალოდ ვამბობ რა წესია. Gadasahadis gadahta aris qelasvis zalyan mishvelnovani da autsilebeli. Gadasahadis gadahtiskan veravin veravis ver gaatavisuplebs. Kalbaton Ninos tu aks survili rom es speshenebuluri agaraki kondes. Ramodenime 1000 kvadratul metrze gashenebuli. Manda gadaikhados is gadasahadi rats ekhlo. Ekhlo gaaxsenda es tema khelisuplebas. Modesats igi iqo khelisuplebas meore piri da. Me makhsos prime time chetsa. Ara, shos shos tavidet akhlo gekhvit makhsats. Akhlo gekhvit magnats. Kalbaton Ninos es khoneba gadaetsa shash. Și să bem, să gădăsăm, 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 წარსულში ჩავიხედოთ როდესაც გამოდის ხელისუფლება თუნდაც იგივე მიხელ სააკაშვილი დაახსენებს რომ აი ნინო ბურჯანაძე რაც უდი ყოფილა აი ზურაბ ნოღაიდელმა რა გააკეთა თურმე ფული იშოვა მისი პრემიერობის დროს აი ირაკლიო ქრუაშვილმა რა გააკეთა ხელები გაესვა რა ასე შემდეგ აქ ჩნდება სწორედ ეს კითხვა ეხლა დადგა ეს თემები თუ კი ამდენი ხანი ეს ადამიანები თქვენი მთავარი მოთამაშეები იყვნენ მთავარი ფიგურები იქ პირიქით არის როდესაც ადამიანებს უნდათ რომ რაღაცისგან იმუნიტეტი ქონდეთ ისინი იწყებენ პოლიტიკურ მოძრაობას და შემდეგ წარმოაჩენენ თავს რომ აი მე ვარ პოლიტიკური დევნილი და იმიტომ დევნიან რომ აი პოლიტიკური პოზიცია მაქვს ეგეთი. სიამდვილეში პირიქით ხო არ ხდება იგივე ქალბატონ ნინოს შემთხვევაში ხა. გადასახადის გადახდა არ არის ესეთი საკითხი რომელზეც ვინმე იტყვის რომ პოლიტიკური რეპრესიის ნაწილი არის ხო? გადასახადის გადახდა მოგიწევდა თქვენს იმ შემთხვევაში თუ გეკნებოდათ ქონება რომელიც არის რამოდენიმე ათეული მილიონი სანთქვა. Ღირებულების და ამის გადახდა მოგიწევს ნებისმიერ წელს. კი, მაგრამ ეს კითხვა იცით რატომ ჩდება? როდესაც დღეს ხდება თურმე ამ ადამიანების ასე ღია გამოაშკარავება. იგივე ნინო ბურჯანაძის მიმართ, არა, იცით რატომ გისვავთ ამ კითხვას? არ დაიშურა ხელისუფლება მეთქვა რომ აი იგი რუსეიდან შემოსული ფულით ფინანსდება. იგივე ნინო ბურჯანაძე ბადრი ბიწაძე დასახლდნენ. ეხა კახა თარგამაძე თურმე აფინანსებს აი ამ ახლა შექმნილ მოძრაობას, რომელშიც შედიან ის ადამიანები, რომლებიც ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან
საყვარელი ადამიანები არიან ძალიან ცნობილი. თქვენ მართლა გჯერათ, რომ ნინელ ჭანკვეტაძე, რობერტ სტურუა, ჭაბუ ამირეჯიბი, დათო მაღრაძე, ყველა ის ადამიანი ჯანსუღჩარკვიანი, ვინც იქ იყო შეკრებილი, ეს ხალხი ფინანსდებიან კახათარგამაძისგან, რაღაც ინტერესების. მე ვიცი ის, რაც ხდებოდა აი ამ მოძრაობის შექმნა. არა, გჯერათ, რომ მეთქვა. მე მჯერა, რომ ის მოძრაობა ფინანსდება კახათარგამაძის მიერ. Vin ici să amici să-și vin ici să amici să-și amodra obișnuit. Vin ici să magram argera, vin să argera magram undaro răgat să promete informații. Ei ce tu susții de magram? Pacte. Realul bai cu este. Tham mi-am de robai cu este. Pato nicăci chilați. Abuzanda. Să vă gândiți timi să tuiți. Ce am uitat? Da finanțează. Ce am abuzanda? Cu anro. Ce unda gua finanțează? Ei clar acție bicte. Bău promisiune unde. Da iți cabă promisiune unde. Magzar oba. Da mi-a xoar mesele. Xoanam doi la tesei. Tham mi-am de. Ai amas cu el apers. Mă cu ai sortul me. Pato nita Targamadze შეხვდა ლევანგაში ჩილაც. Და ამის შემდეგ მოხდა ის, რომ შეიქმნა ახალი მოძრაობა. ეს ყველაფერი კავშირში არ არის. მართლა ჯერად გულწრფელად მაინტერესებს თქვენი პასუხი, რომ ის ადამიანები, ვინც ამ მოძრაობაში იყვნენ, იგივე ნონა გაფრინდაშვილი, ჭაბო ამირეჯიბი, რეზო ესაძე, არ ვიცი, უამრავი არ მიწყინოს ვინმე, მე ხა ვინც გამომჩა, რომ ეს ადამიანები შეიძლება კახა თარგამაძის ინტერესების გამტარებლები იყვნენ. მე მჯერა ერთი რამის, რომ კახა თარგამაძეს აქვს სერიოზული ინტერესი ამ ქვეყანაში სიტუაციის არევის, ის აფინანსებს მოძრაობას. Vinicii s-a mudrăubit să urebi, dar n-am dat finanțe să facem tu sus nu bie, dar zalien cargi ikne, tu pe uri madgan, zalien droze gaier cu o situație și da, ai binzur pul, zargamo ikne, stau iscu ikne. Es homara, rismati discreditații, sim celo, ba ise ve rogor, stau is droze, es adamiene, biro ca aruk meudnen, tu ca tcheli suple, ba șuen movis minet, modi tarki uida, zalien patara amonaridi, sa cartolus prezident is snobili gans, ha debisa, rodesat mas orita madamiene, psut oda čarec hile, bianu, vin zararic, ce suharez, masa finanțe, ce mim te. Ასე ხომ არ არის. Მოდით მოვისმინოთ და შემდეგ თქვენი კომენტარი. Მე მგონი გვაქვს ხო საშუალება, თუ არ ვწდები, აი ახლა 2-ოდე წამში იქნება ეს არქივის მასალა გაშვებული. Ანუ აი მოდით მოვისმინოთ მაშინ და შემდეგ კომენტარი. ჩვენ გვყავს ნიჭიერი ხალხი და თავარია რომ თქვენ ხართ ამ ხალხის ნიმუში. Არა ისინი, ვინც გეუბნებია რომ ჩვენი ფასეულობა თურმე არის კარგის მაჭამა, ეგრეთ წოდებული ქალაქელობა, უბნელობა და საქართველოს დაქუცმაცება. ეს ხალხი უკვე ჩაირეცხა და ჩაირეცხება ბოლომდე. ასეთი მენტალიტეტის მატარებელი ხალხი. აი ეს იყო ის განცხადება, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა სწორედ იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც თავის დროზე ამოიღო ხმა და თქვა, რომ ისინი არეთანხმებიან უბრალოდ ამ ხელისუფლების პოლიტიკას. თქვენ ხა მოისმინეთ ის, რომ მე ამას ვამბობ იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც არ მეთანხმება? Არა, ეს იყო ცნობილი განცხადება, რომელიც მან ძალიან კონკრეტული რაღაც ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ამ ადამიანების ცნობილ გამოსვლა. ძალიან კონკრეტული რაღაც იყო, როდესაც ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ ქალაქელობა ნიშნავს, რომ ხამის 2 საათზე გაიარო წითელ ფერზე. ეს არის, აბა როგორ შეიძლება თბილისელ კაცს აუგრძალო, რომ წითელ ფერზე გაიარო შუქნიში. აი ესეთი აზროვნება, ესეთი იდეოლოგია, ესეთ მენტალიტეტი უნდა ჩაირეცხოს. ის ადამიანები, ვისაც დღეს კიდე აქვს სურვილი, რომ მე რა უნდა შეზე ამბობთ მაგალითად ამას. ქალბატონინო, ფიქრობს ესე, ქალბატონინო, ფიქრობს ესე, რომ თავარი არის. თავარი არის ვაჭამა, თავარი არის ის. არა, არ მგონია რომ ამას ფიქრობდეს, რომელიმე მაგალი, მაგრამ ეს ადამიანები ვიხილეთ იმ შეკრებაზე და შემდეგ მოვისმინეთ თქვენი ტიპის განცხადება. სხვადასხვა რაღაცებზე ვსაუბრობთ ახლა, ხო? ერთი და იგივე რაღაცაზე თუ ვისაუბრებთ, უკეთესად გამო. ანუ მე ვსაუბრობ, რომ თუ ადამიანების მსოფლმხედველობა არის ესეთი, რომ კანონს არ აქვს მნიშვნელობა და შუქნიშის წითელ ფერზე თბილისელ კაცს პრინციპში შეუძლია რომ გაიაროს თუმას ესე უნდა. ესეთი აზროვნება. Თუ ქალბატონი ნონა ესე აზროვნებს, დიახ, სამწუხაროდ მე შემიძლია რომ ესე თქვა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ესე არ აზროვნებს. Амитом чалецхилები არიან ის ადამიანები რომელსაც სხვა იდეოლოგია რომელსაც მეაჩნია რომ პოლიციასთან თანამშრომლობა არის ჩაშვება. Ai ასე ვიც აზროვნებს, ის ადამიანი არის დაღუპული. Არა, ქალბატონი არის, ასე კი არ აზროვნებს. Მე არ ვიცი, ხო, სხვის მაგივრად ვერასოდეს ვერ ვიტყვი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ნონა გაფრინდაშვილი ის შემთხვევაა, ვიზეც ვიტყვი. არ აზროვნებს ასე, მაგრამ იგი აზროვნებს ასე. დაიცავი საქართველო, ყველაფრის მთქმელია, ქვეყანა მიექანება უფსკულისკენ და თუ ეს არ გაჩერდა, ჩვენ დავიღუპებით. Იმედია საზოგადოების დიდი ნაწილი მხარს დაგვიჭერს, ჩვენ კი ჩვენის მხრივ მხარს დაუჭერთ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართულ კეთილ სინდისიერ და საკუთარი ქვეყნის მოყვარულ პარტიებს. ესენი არიან ის ადამიანები, ვინც თქვა დაფინანსება შეიძლება იღებდნენ ცნობილი თარგამაძისგან. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც არიან იმ მოძრაობაში, რომელიც ფინანსდება პატონი კახა თარგამაძის მიერ.
ეს არის ჩემი პასუხი. ხალბატონა ნონა მიცის ამის შესახებ, ჯერა თუ არა იმის, რომ ვთქვათ, ლევან გაჩილაძე თანხის საკითხთან დაკავშირებით ესო, თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, მართლა კოპების სანახავად იყო ჩასული კახათარგამაძე ბერლინში? ან ამ შემთხვევით ჩავიდა? სერიოზულიო. ხო, რაღაცნაირად ესეთი სერიოზული ინფორმაცია არ გამიგონია, მე რაღაც შემთხვევით გამიგონია. ლევან გაჩილაძეს მიაწოდა ინფორმაცია ერთი წუთით, ეს ძალიან სერიოზული განაცხადი იყო მათი მხრიდან, მისი მხრიდან. ლევან გაჩილაძის პირადი უსაფრთხოების შესახებ ისევეო, როგორც მან თქვა ჩვენს ეთერში, თავის დროზე მე ეს ინფორმაცია ასეთი მივაწოდე ბადრი პატარკაციშვილს და ზურაბ ჟვანიას. ეს ძალიან სერიოზული განცხადება. ბატონო, ესე იგი, კახათარგამაძე, რომ ამ ინფორმაციის მისაღებად ჩასული იყო ლევან გაჩეჩილაძე. ყველა ეს ინფორმაცია, ეს არის ესეთი პიროვნება, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვში არის, აკონტროლებს აი ამ ინფორმაციის წყაროებს. შემთხვევით ცოტა სხვაწყაროდან, ხო არ შეიძლება ეს ინფორმაცია რო იყოს. მისი ძველი ნაცნობობიდან, ბატონი პატრუშევიდან, უშრები საბჭოსა მისი კონტაქტებიდან. აი ეს ხო არ არის მისი ინფორმაციის წყაროები. ამ პირიქით, რაიმე სხვა ესკალაციის მიზნით ხო არ იყო ეს ინფორმაცია მიწოდებული? თუმცა მე დარწმუნებული ვარ, ამ ინფორმაციაზე სულ არ იყო საუბარი. რეალურად საუბარი იყო იმ თემაზე, რასაც ქვია ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლა, რომელიც არის დღეს ერთადერთი ქვეყნის ინტერესებში და ეს არის რუსეთი. სხვა არც ერთ ქვეყანაში საქართველოს ხელისუფლების შეცვლაზე არ საუბრობდნენ. სამაგიეროდ რუსეთში არაერთხელ პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი საუბრობდნენ ამ თემაზე და საუბრობენ დღესაც. და ეს არის ის საკითხი, რომელიც დღეს რუსეთისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ცუდია თუ საქართველოში კიდე არსებობენ ადამიანები, რომლებიც კახათარგამაძის გვერდით დადგომა შეძლებენ და რუსეთის აი ამ პოზიციის გატარება შეძლებენ. კარგი, ჩვენ ერთი წუთი დაგვჭირდა და მე მინდა ბოლოს დაგისვათ ასეთი კითხვა. არის დანაშაული კი, თუნდაც ინფორმაციის მისაღებად, ასეთი სერიოზული ინფორმაციის მისაღებად, როდესაც შენ გეუბნებიან პოლიტიკურ ლიდერს, რომ შენი პირადი უსაფრთხოება არის უზარმაზარი კითხვის ნიშნის ქვეშ, ჩახვიდე, შეხვდე ღიად, ეს ხომ არ ყოფილა დამალული შეხვედრა ბერლინში, კემპინსკიში, დღისით, მზისით, შეხვედრა. როდესაც ჩამოვიდნენ, ეს ადამიანი ჩავიდეს და მიიღოს ინფორმაცია, ეს არის თუ არა დანაშაული? მე ვიცი რა არის დანაშაულზე უფრო მეტი. დანაშაულზე უფრო მეტია, როდესაც საუბრობ სამართლიანობაზე და ამ დროს კახათარგამაძის მეგობარი ხარ. უფრო მეტია, როდესაც ღირსებაზე საუბრობ და კახათარგამაძის ფულს იღებ. აი ეს არის დანაშაულზე გასწრება. კარგი, და სულ რაღაც ნახევარ წუთში უნდა ჩაეტიოთ. გუბა სანიკიძემ წეგან გააკეთა ასეთი განცხადება. ეს აი ამ წუთებში ხდება თვითონ ეს მოვლენა და ამიტომ აინტერესებს მე ხელისუფლების წარმომადგენლის კომენტარი. დღესო ავლაბრის სასახლის გახსნაო, ეს არისო დანაშაულიო? ახლობით ასეთი განცხადება თქვა. იმ ფონზე რა ჩვენს ქვეყანაში ხდებაო, რა სიტყვით? ბატონო პავლე, რა ეზეიმებაო ხელისუფლებას? რა ეზეიმება? ეს არ არის ზეიმის განსაკუთრებული რაღაც ნიშანი, ეს არის ის, რომ იხსნება რეზიდენცია, რომელიც არის ქვეყნის სიმბოლო, არა ხელისუფლების, არამედ ქვეყნის სიმბოლო. და იმ ქვეყნის სიმბოლოს გახსნაზე თუ პოლიტიკოს ოდნავ მაინც აქვს რაღაც ალღო, მე ვფიქრობ, რომ ესეთ განცხადებებს არ უნდა აკეთებს. წარმატებები მინდა გისურვო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში. მაშინ ეს იყო ხელისუფლების გუნდის საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი პავლე კუბლაშვილი. რამდენიმე წუთში კი პირდაპირ ეთერში კალოვიდან გვექნება ჩართვა უცნობის, ეს იქნება გია გაჩეჩილაძის პირველი პირდაპირი ეთერი. მას შემდეგ რაც მან დატოვა საკანი, გია იყო რამდენადაც მე ვიცი ამ ახლად შექმნილი მოძრაობის ორგანიზაციის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი და სულ ორიოდე წუთში ჩვენ ვართ უკვე პირდაპირ ეთერში და ჩვენ შეკითხვებს უცნობი პასუხობს. დაგველოდეთ. უცნობის პირველი პირდაპირ ეთერი, მას შემდეგ რაც ის საყრიდან გამოვიდა და საქართველოსთან სამკურნალოდ გაემგზავრა. უკვე კარგახანია მას ტელეეთერით არ უსაუბრია. პირდაპირი ჩართვა კარლოვი ვარიდან და გია გაჩეჩილაძეს უბრალოდ პოლიტიკურ კვირაში. დღეს საღამოს პირველ არხზე, როდის ჩამოდის, რა გეგმები აქვს და რა სიტყვის ახალ საზოგადოებრივ ორგანიზაციაზე სახელწოდებით დაიცავი საქართველო, რომლის შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი თავად იყო. მოუსმინეთ უცნობს. სასაცილო გოგონა ნიკა მამანიშვილის ცხოვრებაში. თქვი პირველად ბარბარას პრეზიდენტი ნახე დიდ ეკრანზე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში და იღბლიანი ბილეთი ბარბარას პრეზიდენტის კონცერტზე. ერთ-ერთმა მსახიობმა ალბათ დააბრუნა ვერ მოახერხა მოსვლა ამ ცნობილმა პოლიტიკურმა მოღვაწემ და სწორედ ის შემხვდა ის მოსაწვევი. ძალიან ხშირად თვალებშიც მიყურებდა სიმღერის დროს, აი აქ ეს ვინარი. როკენროლი ბენახში ჯუმბერ ლომინაძის შესრულებით და ელვის პრესლის მუსიკით შთაგონებული მელომანი. მე ვთქვი სანამ ცოცხალი ვარ, როკენროლი უნდა ვიცეკო, იმიტომ რომ ადამიანს რაღაცა უნდა ერთებულო. გამშვიდობა პოპ მუსიკის მეფესთან. მოთხოვნა და იძახა, როგორ ვიცხოვროთ ათენი და შენ ჯექსონის გარეშე.
და როკ კონცერტზე ადინებული 60 წლის ფოტოხელოვანი. სანამ არ დაუკრეს არ დავიჯერო. და როცა დაუკრეს ცნებები წამოვიდა, ახლა ლამი 60 წლის წელი და მე ასეთი ცნებები წავუტმე, ვიგრძენი ეს მუსიკა. ბიტლზი სიმღერის შექმნის ქართული ვერსია. ბიტლსება ეს ვერა მოიპარეს. ხარ პოლ მაკარტნის მიღას აყავდა გურული მეუფარი, იმიტომ რომ ლედბერ ბესტავს შავი ჩიტა, შავი ჩიტა, შავი შავი. და ზალიკო სულაკაურის ასრულებული ოცნება. მედეს ოხრები, ყველა ჯოლდებოდა, ყველა უგანკალებდნენ ეს გიტარა პოლ მაკარტნის. ჯორიდა. ნახეთ მუსიკაში დაკარგულები, გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. პირველი არხი და იბერია წარმოგიდგენთ. მაშასე ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში და მე პირდაპირ ეთერში სწორედ მივესალმები გია გაჩეჩილაძეს. ეს არის უცნობის პირველი ეთერი მას შემდეგ რაც იგი სამკურნალოდ გაემგზავრა თბილისიდან. გია მოგესალმები, როგორ ხარ, როგორ გრძნობ თავს, თუ შეგიძლია მოგვაწოდო ინფორმაცია შენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ძალიან სკანდალური პროექტის, ძალიან სკანდალური ავტორი, გადაცემის წამყვანი, რომელიც უეცრად გაუჩინარდა ეკრანიდან. რა სიტყვი? დიდი მადლობა, მივესალმები მთელ საქართველოს, სრულიად საქართველოს და დაუპირდები რომ ძალიან მალე დავბრუნდები საკანში. საკნიდან მომიწია ზუსტად სახში არჩემეულია ისე გავლა და გამოფრენა კარლოვე ვარში. აქედანაც მინდოდა რომ ძალიან სწრაფად ჩამოსულიყავი, უბრალოდ ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ ექიმებმა დამტოვეს აქ გარკვეული დროი, ცოტახანი, ძალიან ცოტახანი კიდევ ვიქნები, სანამ დავამთავრებ და ჩავათავებ ბოლომდე ამ კურნალობას და აუცილებლად პირდაპირ სახში შეუსვლელად დავბრუნდები საკანში. ძალიან საინტერესო იყო ამ დღეებში საქართველოში განვითარებული მოვლენები. მე მინდა გისურვო პირველ რიგში ჯანმრთელობა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და შემდეგ კი მინდა გადავიდე უკვე კონკრეტულ თემებზე. შენი შეფასებები მოვისმინო, თუმცა მანამდე გია ერთი კითხვა მინდა დავსვა, რომელიც ძალიან ბევრჯერ მოვისმინე მე ამ დღეებში სხვადასხვა ადამიანისგან. მე პირადად ჩემს პოზიციას ვაფიქსირებ და ვიტყვი, რომ ძალიან ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის ფონზე ჩემი აზრი იყო პირადად ასეთიც, რომ შენ უნდა წასულიყავი და უნდა მიგეხედა რა საკვირველია შენი ჯანმრთელობისთვის. ეს იყო აუცილებელი, მაგრამ ბევრს გაუჩნდა ასეთი კითხვა. ჩვენო გვახსოვსო, გია ამბობდაო, რომ სანამ სააკაშვილი არ გადადგება, მე ამ საკნიდან არ გავალ, ძალიან ძიმედაც რომ დასრულდეს ეს ყველაფერი ჩემი ფიზიკური მდგომარეობისთვისო. რა სიტყვის დღეს გია გაჩეჩილაძე? იგი არის კვლავ პრეზიდენტი და გია გაჩეჩილაძე სამკურნალოდ არის წასული საქართველოდან. ამას გულისხმობ, შეიძლება ძალიან ისეთი არაკორექტული ჩემი მხრიდან ეს კითხვა, მაგრამ უნდა დავსვა. არა, უნდა დასვა აუცილებლად, კაცო, შენ დასასმელი კითხვები უნდა დასვა აუცილებლად. უბრალოდ არ არსებობდა, ეხა მე ვეღარ გაუწია წინააღმდეგობა იმ ადამიანებს, ვინც ეხა ძალიან მეხვეწებოდა რომ წამოსულიყავი სამკურნალო და მართლაც აი გეო ხა ჯოხით დავდივარ და ის ორი ნეკნი რომელიც ჩატეხილი მაქვს არ მიხორცდება და პრინციპში არც მინდა ხა ჩემი ფიზიკური მდგომარეობის შესახებ საუბარი და ჩემ ჯანმრთელობაზე საუბარი, იმიტომ რომ უხე ცოტა უხერხულიც კი არის ხა მთელი საქართველოსთან დასწრებით, მაგრამ მაინც აუცილებლად პირდები სულ ყველას რომ სახლის გაუსვლე, სახლიდან ესე გაუვლელა სახში არც გამივლია, ისე წამოვედი და აქ რო ჩამოვედი პირველი რაც იყო ექიმა ის მითხრა რომ ბოლომდე უნდა ჩაიტარო კურნალობაო. მე უარყავი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უთხარი ერთი კვირით ავარ ჩამოსული მაქსიმუმ და რო არ დავბრუნდი არ შეიძლება მეთქი, მაგრამ აი როგორც ხედავ დამტოვეს რაღაც გარკვეული ხნი და აქედან როგორც კი დაუბრუნდები სახში არც შევალ, ისე დაუბრუნდები საკაში და ისე გავაგრძელებ იმ საქმეს, რომელ საქმესაც ვაკეთებდი აქამდე. ეს კითხვა უნდა დამესო უბრალოდ, იმიტომ რომ ხო, ძალიან ბევრჯერ მოვისმინე. მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ ძალიან რაღაც მე ლაშა ისა ინგა რაღაცა მე ყველაში შევშლივარ, ჩემს რესპონდენტს ლაშა არასოდეს არო თქვა. დაოჯახიათ ეკა ირმა და ლაშა არა. კიდე კაი პავლე არ დაგიძახე ხა, პავლე. პავლე უკვე გავიდა ამ სტუდიიდან და ჩვენ მოგვიწევს მის განცხადებებს და კომენტარებს მოსმენ.
Хоть ძალიან чуди ро гавида, мара ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, აი ეხა კარლოვი ვარში ვიმყოფები და ძალიან ბევრჯერ მომიწია ექიმთანაც ყოფნა და სულ აქ ვკითხულობ ხოლმე ეხა საქმის კურსში არიან, არ არიან, რა ხდება საქართველოში და ძირითადად ну ეხა რა ვიცი, ეხა პრინციპში სასაცილოც არ არის, სატირალია, მე თუ მკითხავთ რა, ეგეთ რაღაცას მეუბნებიან ექიმები უკვე. აღა არა, აქ არ არის ლაპარაკი, ეხა პოლიტიკაში გარკვეულ ადამიანებზე, ვინც პოლიტიკაში ერკვევა, თუმცა მათაც შევხვდი. Რამოდენიმე კონგრესმენს შევხვდი აქ ჩეხს და იმაზე არა მაქვს ლაპარაკი. აი ელემენტარული ადამიანი, ჩეულებრივი ექიმები და ჩეულებრივი მოქალაქეები მეუბნებიან, რომ თქვენი ქვეყნიდან არა ხართ პრეზიდენტის, პრეზიდენტს თავისი გალსტუკი ჟუაჭკა როგონია, ო, აი მითხარი ხე შენ როგორი ხასიათზე დადგებოდი აქედან ერთი ათმა კაცმა სიტყვაზე ვთქვათ კარლოვი ვარში ამ პატარა ქალაქში ეს რო გითხრას ჩეხმა. Მე მაგალითად მცხვენია, მაგალ ეს სიტუაციები და ეს სიტყვები ახლა გამომდინარე იქიდან, რაც და კიდე ეგაკავთ ო კაცო. Თქვენ ქართველებს კიდე ეგ პრეზიდენტი ყავთო? აი ეგ სიტუაცია, ეგეთი მიდგომაა. სწორედ ამ შენი ნათქვამიდან უნდა გამოვიდე და განვაგრძო. დღეს მე გადაცემა გავხსენი ამ ინფორმაციით, რომ ამ წუთებში, როდესაც ჩვენ საუბრობთ, მიმდინარეობს პრეზიდენტის სასახლის ოფიციალურად გახსნა, მიღება და აი კითხვა არის ასეთი: თქვენი განცხადებების მიუხედავად ოპოზიციის, რომელიც კეთდებოდა 9 აპრილის წინ, რომ მიშა უნდა წავიდეს, სააკაშვილი კვლავ პრეზიდენტია, მას ამ წუთებში აქვს სასახლის გახსნა, ხოლო იქ კარვები აღარ დგას ავლაბრის რეზიდენციასთან. ეს რაზე მეტყოლებს? ის არის პრეზიდენტი. რი რაზე მეტყოლებს? ის არის პრეზიდენტი და ვისთვის არა? ჩემთვის ის პრეზიდენტი, ჩემთვის ის პრეზიდენტი кайხანია არ არის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის საქართველოში. პრეზიდენტი ადამიანს პირველ რიგში აი აქ უნდა ყავდეს. Da, acunda caudez, da, ჩემთვის da, ძალიან ბევრი ადამიანი, da, ქართველისთვის, da, საქართველოსში მცხოვრები ადამიანისთვის. E cați prezidenti, ar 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 ეხა რატო აღარ დაფრინავს? ეხა ჩეხეთში რო იყო ერთი, ჩემგან შეგიძლია შენ კითხო ინგა, იმიტომ რომ მე საკითხო მე არ მაქვს. არა მაქვს მას. აი არა, თუ გექნება მაინც ეს ჩეხეთში ბუდაბა შეიძლება ბუდაბარში, აი ეგეთ ძვირიან რესტორნებში და დისკოტეკებში ყველგან, ყველა ქვეყანაში სიარული თქო კითხე. და ერთ-ერთი არის ჩეხეთში ბუდაბარი, სადაც ის ძალიან ბევრმა, როგორც ჩეხმა, ისევე ქართველმა და ისევე რუსმა ნახა. და მისი საქციელები ის, რასაც აქ აკეთებდა, მთელი ჩეხეთი ყვება ამაზე. რას აკეთებდა? გი ახალგაზრდა კაც არა აქვს? სასაცილოდ არ ყოფნის. დისკოტეკაზე წავიდე. ახალგაზრდა კაც უფლება, კი ძალიან დიდი უფლება აქვს ომწაგებულ ადამიანს ჩეხეთში იარო და ხარჯოს მილიონ მაგარი უფლება აქვს ინგა. აი ჟურნალისტები ზუსტად და ჩვენ ადამიანები რომლებსაც ხელგვეწიფება ტელევიზორში გამოჩენა და ეგსეც კითხვას რომ სვავთ, რომ ახალ კაცს აქვს თუ არა ამის უფლება, იმიტომა მაკაცის საქმე დღესაც რო ეს არის ფიზიკურად. მაპატიე, ჩვენ ეთერში რომ ზივართ და ასეთ კითხვებს რომ სვავთ, ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, რომ შენ ხარ ახლა პირდაპირ ეთერში და ჩვენ გვაქვს საშუალება მოვისმინო თავისუფლად ეს ყველაფერი. ასე რომ არ დაგეთანხმები, რომ მე კითხვა კარგია, ეს კითხვა თუ ცუდი, მე შემიძლია დავსვა ამაზე, ნუ ვიდავებთ. მოდით, მე უფრო სერიოზულ თემებზე. არა, კარგი კითხვა, ძალიან კარგი კითხვა, ძალიან კარგი კითხვა, არ გემართლები. ძალიან კარგი კითხვა, მაგრამ ამ კითხვას აქვს ის მეორე მხარე, სადაც უკვე ელემენტარულად ქართველი რო ჩამოდის ევროპაში, ხო? სასაცილოთაა ყველა ქართველს საქმე. სასაცილოთ. იმიტომ რომ ეს პრეზიდენტი დღეს რო ჩვენ გვყავს, ეს არის მთელი ქვეყნისთვის სირცხვილი. და თუ ჩემი არ გჯერათ, მაშინ ჩამოდით და თქვენი თვალით დაინახეთ რა და როგორ ხდება ევროპაში. და ჩეხეთში, რომელსაც გავლილია ეს ყველა. საინტერესო რომ არის, სწორედ ამიტომაც გთხოვეთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა. მე მინდა კვირის მთავარ თემაზე მოვისმინო, ეხლა შენი პასუხი ერთ-ერთ მთავარ თემაზე. აი აქ წეღან ბატონი პავლე კუბლაშვილი საუბრობდა სწორედ ამაზე. ორგანიზაცია სახელწოდებით დაიცავი საქართველოს
საქართველო, რომელიც შეიქმნა, ძალიან ცნობილი ადამიანები ვიხილეთ ჩვენ და მხოლოდ სამი პოლიტიკოსი, ლევან გაჩეჩილაძე, კოკა გუნცაძე და გოგა ხაინდრავა, მაგრამ ანუ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანები შეიკრიბნენ საქართველოს დასაცავად, როგორც თავად ამბობენ. ხელისუფლება აცხადებს, რომ ისინი ამ შეკრების, ამ ორგანიზაციის უკან ხედავენ კახა თარგამაძის კვალს. Რა სიტყვის დღეს გია გაჩეჩილაძე, თქვენი ყავით ამის შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი. Კახა თარგამაძე ცნობილი შეხვედრა ბერლინში და ისინი ამბობენ, რომ ეს კეთდებაო კახა თარგამაძის ფულით. Კი, გეთახმებით, მაგრამ დაგავიწყდათ კიდე რა, შოთა კვირაია არის მან, შოთა გორგოძე არის მან, დამფინანსებლები. Და რავი, ძალიან ბევრი ყოფილი მინისტრი ხის იმის, უშიშროების და იმისი, რა ქვია, თავდაცვის. Ძალიან ბევრი, ყველა, თითქმის ყველა მინისტრი, MVD-სი, ყველა მინისტრი უშიშროების არის დამფინანსებელი ამ ორგანიზაციის, თუ დაიჯერებთ. კახა თარგამაძიდან დაწყებული, შოთა კვირაია, შოთა გორგოძე. Კი, შემილია თქვა, რომ არა მარტო რუშაილოც დამფინანსებელია. ეხა ხუმრობას თავი რომ დავალებოდა სერიოზულად, რომ ვისაუბროთ, გია, მე სწორედ ეს კითხვა დაუსვი წეღან პავლე კუბლაშვილს, რომ რობიკო სტურუა დათო მაგრაძე. სავლე კუბლაშვილს. კარგი, რობიკო სტურუა დათო მაგრაძე, ნინელი ჭანკვეტაძე, ჭაბუ ამირეჯიბი და ასე შემდეგ. მართლა გჯერათ, თქო რომ თქვა ისინი შეიძლება ფინანსდებოდნენ თანამამაძეს. მაგ გვარებს კიდე შეიძლება. ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ, მაგ გვარებს მიუმატეთ კიდევ რამას ჩხიკვაძე თუ შეიძლება. დასაკვირველია, მე ბოდიში მოვიხადე, ყოველას ეხა ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ როდესაც მე მათ ამ კითხვას უსვავ, პასუხი არის ასეთი, რომ შეიძლება თავად ამ ადამიანებმაო არ იციან, რომ ეს ფინანსები მოდის კახა თარგამაძისგან, მაგრამ ბერლინში ლევან გაჩეჩილაძის და დათო გამყრეიძის შეხვედრის შემდეგო ჩვენ ასეთი დასკვნა გავაკეთეთ. რა სიტყვი გიათ შენ ამ? Ну, რა ვქნა ეხა, სავლე კუბლაშვილს უმტკისო ეხა თარგატკა თარგამაძე მაფინანსებს თუ არა? სავლე კუბლაშვილს უმტკისო ეს, რომელიც ატყუებს და აბურანებს მთელ საქართველოს 6 წელია და რომელიც იზახის სმაჭამაზე და ჩარეცხილებზე თავისი პრეზიდენტის შემხედვარე და მისი სმაჭამის შემხედვარე ამ ადამიანს უმტკისო ეხა კახა თარგამაძე მე მაფინანსებს თუ არ მაფინანსებს? ამიტომ იზახი ხუმრობით, რომ კახაც მაფინანსებს და ყველა მინისტრი დაწყებული რომან გვენცაძიდან. კარგი, დია, მითხარით ამ ორგანიზაციის შექმნის მთავარი მიზანი, ამდენი ცნობილი ადამიანი როდესაც ერთიანდება, როდესაც გამოდიან ასეთი რაღაც განცხადებები, ძალიან სერიოზული, ძალიან მკაცრი განცხადებები, რა იყო ამ ორგანიზაციის შექმნის მიზანი? ამ ორგანიზაციის შექმნის მიზანი და ყველაზე ძირითადი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქვეყანაში გვყავს ესეთი ადამიანები, რომელიც ეხა თუნდაც შენ ჩამოთვალე, რომელიც მეცდაგისახელე, რამაზ ჩიკვაძის სახით, რამაზ იმიტომ დავასახელე, რომ აქ ჩემთან ერთად არის სამკურნალო წამოსული და ძალიან ბევრ დროს ვატარებთ ერთად და ესე იგი აბსოლუტურად ვიცი მისი პოზიციაც, მაგიტო და ისიც ერთ-ერთი დამფუძნებელია ამ ორგანიზაციის. აი ეს ადამიანებს და განსაკუთრებით ვინც ცოცხალი გყავს დღეს, ამათ ყურს რო არ უგდებთ ამდენი ხანია, დაწყებული უწმინდესიდან და არც მის ქადაგებებს და არც არაფერს, აბსოლუტურად მათ ბრძნულა. ეხა ჭაბუ ამირეჯიბი კაც ცოცხალი გყავდეს, ცოცხალი იყოს მისი უწმინდესობა და თუნდაც რჩევა არ ეკითხო. ომს იწებდე და შენ წარმოიდგინე, ქვეყანა იწებდეს ომს და პატრიარქს არ დაალოცინო ჯარისკაცები. აი ესეთი რაღაცა და ამიტომაც აი ეს არის ყველა ესეთ ადამიანებს სანამ არ მოусმენ ჩვენ, ვისაც თავის ცხოვრება გავლილი აქვს სამაგალითოდ და ვინც ესე ვთქვათ 80 ეხა ბატონი რამაზ ჩხიკვაძე 82 წლის არის, ბატონი რობესტურა 73 წლის არის, ბატონი ჭაბუ ამირეჯიბი მათზე უფროსია და თქვენ კარგად იცით ეხა რამხელა წვლილი აქვს შეტანილი მათ საერთოდ ქართული კულტურის კი არა მსოფლიო კულტურის განვითარებაში და ჩვენ ამათ აი იმაშიც არ ვაგდებთ ელემენტარულად რომ რჩევა ვკითხოთ, მოусმინოთ. აი ამიტომაც შეიქმნა ეს ორგანიზაცია რომ ზუსტად ესეთ ხალხს დავეკითხოთ რა როგორ და რანაირად უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა და როგორ იგზით უნდა წავიდეთ ჩვენ და არა სავლე კუბლაშვილს რა. დიახ, მე მას დაუსვი ასეთი შეკითხვა, გია, შენ ალბათ არ გესმოდა, უბრალოდ თავის დროზე პრეზიდენტმა ამ ადამიანებს უწოდა ჩარეცხილები. ნები თუ უნებლიეთ, ეს ხალხი აღმოჩნდა სხვა პოლიტიკურ მხარეს. მე ვიცი, შენ არ გიყვარს ხოლმე ეს კითხვა, როდესაც გეკითხები პირადად მე თუნდაც აი ოპოზიცია და აპროტესტებ, რომ მე არ ვარო ოპოზიციის წარმომადგენელი, მაგრამ ნები თუ უნებლიეთ, ეს ადამიანი
მოგვიანები თავის და უნებურად მაინც აღმოჩნდნენ ხო თავის დროზე მთელი ამ წლების განმავლობაში ამ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართულები. Რა სიტყვი დღეს არის თუ არა იმის პერსპექტივა რომ ეს ორგანიზაცია ერთ მშვენიერ დღეს ჩაერთოს თავიდან ბოლომდე ამ პოლიტიკურ პროცესებში. Იგივე არჩევნებში, ვთქვათ, ლევან გაჩეჩილაძე უცბად დასახელდეს ლიდერად და თუ კი იქნებოდა არჩევნები, მათ მიეღოთ ამ არჩევნებში რაღაც თავისი მონაწილეობა როგორც პოლიტიკურ სუბიექტს. Ეს გამორიცხულია, რომ ამ ადამიანებმა არჩევნებში პოლიტიკურ სუბიექტებად მიიღონ მონაწილეობა, ეს არის უბრალოდ გამორიცხული, ელემენტარულად როდესაც ყავს ერს ესეთი ადამიანები, ეს ადამიანები შეძლების დაგვარად სანამ ცოცხლები არიან, უნდა გამოიყენო. მე გეთანხმები. უნდა გამოიყენო და აგრძნობინო ამ ადამიანებს, რომ ისინი საჭირონი არიან თავიანთი ქვეყნისთვის. და ნეტ ერთი ფრჩხილის აი პატარა მონაკვეთი კონდეს გაკეთებული იმდენი სააკაშვილს და მის მოდგმას, რაც გაკეთებული აქვს თუნდაც ერთ-ერთ მათგანს მისი გვარების ჩვენ დავასახელეთ. კიდაც მარტო ნონა გაფრინდაშვილი იყოს და კიდაც მარტო რობი კოსტურია და კიდაც მარტო ჭაბუა ამირეჯიბი და თუნდაც რამას ჭიქვაზე. Მე გეთანხმები რომ ეს არის ყველაზე დიდი განძი ჩვენი ქვეყნისა, ეს ადამიანები და სწორედ ამიტომაც განძი რაც არის იმ განძს უამრავი კითხვა. განძი რაც არის იქა, განძი რაც არის განძს უნდა დაუჯეროთ, განძს. Da, ara imas, rats 6 წლის წინ მოვიდა და თავი პირველი გონია, პირველად საქართველოში, რა. Ara. პირველად საქართველოში სააკაშვილს არაფერი არ გაუკეთე. საქართველოში ყველაფერი იყო და ყველაფერი იქნება. სააკაშვილის გარეშე და უსააკაშვილოდ. Მე წეგანი შენ ახსენე რამაც ჭიქვაძე, დიახ. Მე გამახსენდა ეკა ხოფერიას ცნობილი ეთერი, ეს იყო ღამის კურიერი რევოლუციის წინ, როდესაც ბატონი რამაზ ჩხიკვაძე გამოდიოდა და მან მაშინ შეიტანა აი გარდამტეხი როლი პოლიტიკურ პროცესებში. მაშინ მე მახსოვს ამბობდა რომ ვერცერთი პოლიტიკოსის გამოსვლა ასეთ როლს ვერ შეიტანდაო. ანუ ასე ეს ადამიანები თავის დროზე ვთქვათ ნაწილი, არა ყველა, იგივე თუნდაც ბატონი რამაზ ჩხიკვაძე მხარს უჭერდა ხო მაშინ იმ პოლიტიკურ პროცესებს. აი დღეს პროცესებს მაგას უჭერდა ხალს უჭერდა ახალი პოლიტიკური პროცესების დაწყებას საქართველოში და საქართველოს პოლიტიკური პროცესების გაახლებას და არა სააკაშვილს. ისევე როგორც ყველა მთელი საქართველო, საქართველოში უნდათ ახალი პოლიტიკური პროცესების დაწყება და გაახლება საქართველოს პოლიტიკური პროცესების გაჯანსაღება და სააკაშვილი მოვიდა და კი არ გააჯანსაღა, დაავადმყოფა მთელი პოლიტიკური პროცესები და ამიტომაც არის ეს სიტუაცია და ეს ახალი მოძრაობა რო იქმნება და ღმერთმაკნას დიდხანს ცოცხლად ამყოფოს ეს ადამიანები ვინც შევიდნენ ამ ორგანიზაციაში და დარწმუნებული ვარ რაც უფრო მეც მოვისმენთ და მეც გავიზიარებთ მაგათ აზრებს მით უფრო კარგად იქნება ჩვენი ქვეყანა. გეთახმები გია, კიდევ ერთხელ მეც აქვე პირდაპირ ეთერში ვადასტურებ ჩემ ძალიან დიდ პატივისცემას ამ ადამიანების მიმართ და წეღან შენ ახსენე ილია მეორე. მე გამახსენდა, როდესაც საუბრობდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქზე, შენი ცნობილი განცხადება 26-ში, საქართველოს პატრიარქი პლენში ყავთ აყვანილი. მაშინ ძალიან ბევრმა დასვა კითხვა, რომ რას ნიშნავდა ზოგადად საპატრიარქოსთან მიმართებაში მაშინ გია გაჩეჩილაძის განცხადება ეს პატრი არქთან დაკავშირებით გაკეთებული. ეხა შეხარ პირდაპირ ეთერში, მიპასუხე თუ შეგიძლია, რას გულისხმობდი? პატრიარქი ყავთ პლენში აყვანილი. Რას გულისხმობდი? ჩემო, რას გულისხმობდი ჩემო ინგა და რაც დავინახე საკურთხეველში, იმას გულისხმობდი. Და დაინახა დია გაჩეჩილაძე. რა დავინახე საკურთხეველში და შემოდა დაცვით უგულავა და მისნაირები დავინახე საკურთხეველში ეხა და რო უყურებდე პატრიარქს პირში ეთყოდა თუ არ ეთყოდა რაღაცას. წარმოიდგინეთ ეხლა რა დამემართებოდა მე, რაც დავინახე ელემენტარულად ის თქვი. Da, რაც უნდოდა პატრიარქს იმ დღეს რო ეთქვა, მაშინ იმ დღეს არ თქვა, იმიტომ რომ არ მომختارიყო რაღაც სერიოზული გართულება და შეხლა შემოხლა ისევ თავის ერთ და თავის ხალხს. რა უნდა ეთქვა, რისი თქმა სურდა? რაც თქვა მერე 28-ში. დიახ. რომ ამ ქვეყანას კრიზისიდან გამოიყვეს მხოლოდ და მხოლოდ რიგ გარეშე არჩევნები. აი ეს უნდა ეთქვა და არ თქვა იმ დღეს, თქვა 28-ში. და ეს არათქმევინეს ზუსტად იმ დღეს საკურთხეველში რო იდგა ხალხი. აი ზუსტად. გია იმ დღეებში სხვათა შორის გაიჟღერა ასეთმა მოსაზრებამ რომ ნები თუ უნებლიეთ პატრიარქი მოხდა პატრიარქის ერთგვარი მცდელობა ჩართვისაო პოლიტიკურ პროცესებში. რა სიტყვი ამაზე? ზოგადად 26 მაისი რო რამდენად გამოიყენა ოპოზიციამ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლის ამ რაუნდზე. მე მაინტერესებს შენი პასუხი. თქვენ რა გონიათ
გგონიათ თქვენ რა გგონიათ ეხა რომ პატრიარქის და ყველა ის ადამიანების ვინც ჩამოთვალე ეხა შენ პოლიტიკური პროცესებისთვის იბრძვიან? არა, მე კითხავ, საქართველოს გია, საქართველოს ფალინდელი დღია. Ara, ara, goniat metki magaz. Ara, e garis, ca საქართველოს ტკივილი. Da, ra, patriarhia, arunde ereo. Deci საქართველოს tundați politicul în domareoba, și? Cu era agonia, patriarh, sir, ceva, arunde e kitchebo. Deci, abo, gama gebinet, Gheorghe, condi de lida, da, uita, acum așa nebeli, surti, e toba gama gebinet, mașin. E kitcho sa suar, gadați cu atele basa suar, e da, mizgareșe. Gama gebinet, e mogoniliki, am patriarhis mogoniliki, iar are de amimis. Covel twist, patriarh, e bi, საქართველოში ereodne, საქართველოს tundați politicul procesepsi. Dato gikuir tamisi. Ara, skol mashin akhedan gamondinare minda es kitkva davsva, mashin dato gakta. Omiro itsqeba sakartvelos. Diakh, gismen dasrule gi. Omi bodishi, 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 omiro itsqeba sakartveloshi. Patriarks ar unda daalotsino omshi tsasuli khalkhi? Saertot ro aritsoda utsmindesma, ra itsqeboda, omi itsqeboda tu aritsqeboda, saertot ra iqo kveqanashi? Gamagebine, es jarshi rom idis khalqi sasaklaoze, zogi qde omi ginakhia tkve sibilis gareshe. Omi rusetma daitsqo da chven aghmochti chartveuli am omshi, aseti iqo. Ramnishneloba ak, ramnishneloba ak, ramnishneloba ak, patriarks kho unda daelotsa meomrebi. Patriarkma saertot aritsoda omi ro iqeboda. Ara, ხელისუფლება ამოწერს, ჩვენც არ ვიცოდით ომი რომ იწყებოდა, უბრალოდ რუსეთმა დაიწყო. არც ახლა არ იციან, მაგათმა არც ახლა არ იციან, მაგათმა იციან რომ მოიგეს. Gia, წეღან შენ თქვი ასეთი რამ რომ პოლიტიკურ პროცესებშიო ხო უნდა იყოსო იგივე პატრიარქი ჩართულიო და მაშინ იგივე ხელისუფლებისგან ალბათ წამოვიდოდა ასეთი არგუმენტი თუ კითხვა რომ მაშ რამ გამოიწვია გაღიზიანება რატომ იგივე დედაქალაქის მერს როცა არის მძიმე პოლიტიკური დღე არ ქონდა უფლება რომ მისულიყო ტაძარში სადაც იყო მთელი თბილისი თუ არა ნახევარი მაინც ხო მისული აძარში მისვლის უფლება და ლოცვის ქონდა, მაგრამ საკურთხეველში შესვლის უფლება, მე მგონი ცოტა ზედმეტი იყო ინგა. Კარგი. Და ვერ იყო ისე, კარგი საქმე რა. Კარგი, მე მაინტერესებს რა სიტყვის გია გაჩეჩილაძე ვიდრე დავასრულებ საუბარს პოლიტიკური პროცესების განვითარებაზე. Რა პერსპექტივა აქვს ოპოზიციას? დღეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, ფაქტი ასეთია, სააკაშვილი არის ისევ პრეზიდენტი, ქვეყანას მართავს ხელისუფლება, რომელიც იყო 9 აპრილამდე და ოპოზიცია აცხადებს, რომ იგი ამჯერად უკვე 7 აგვისტოსთვის ემზადება. Რა სიტყვი გია, როგორი არის მომავალი ბრძოლის გეგმები? Perspectiva. Mă ერთ რაღაცას ვიტყვი, მე ჩემ საქმეს გავაგრძელებ იქამდე, სანამ ეს ხელისუფლება და კონკრეტულად სააკაშვილი იქნება ხელისუფლების სათავეში. Ეს არის გამორიცხული, როგორც ორჯერ ორი არის 4, იმიტომ რომ მე აქ რაც დავინახე, ჩვენ როგორც დაგვცინის ეხა მთელი მსოფლიო, ეს არის არ ვიცი რა, ნებისმიერი ქართველისთვის სატირალი რა და თუნდაც ნებისმიერი გადაცემა დღეს რომელიც საქართველოსში მიდის ხო? აი ეს გადაცემები ისა თითქოს თავისი რეზიდენციის გახსნა და რაღაც სისულელეებს რო აკეთებს თავრობის ხდომებს და რაღაცეებს რო აკეთებს კიდე და ხალს კიდე მეათე ჯერ რო უნდა რომ დააბოლოს და თავიდან რეიტინგი აიციოს. გამორიცხულია სააკაშვილი აქ უკვე მკვდარია ყველაში და მისი პრეზიდენტობა, მისი პოლიტიკური მომავალი რა. Ეს არის დათვლილი დღეების ამბავი. ეს არის დათვლილი დღეების ამბავი, რომელიც ძალიან მალე მორჩება და მე გეუბნებით, რომ ეს მალე იქნება ამ წელს არ გადაცილდება ყოველ შემთხვევაში. Კი, მართალია, შენ 2009 წელს არ გადაცილდება. ო, ყოველ შემთხვევაში შენთან მაქვს ნიზლავი ინგა წაგებული და აუცილებლად გიკისრებ მაგ ნიზლავს. Ჯერ ერთი ასრულე წაგებული ნიზლავი, ორჯერ წაგებული, ასე რომ აუცილებლად, მაგრამ გეუბნები, რომ სააკაშვილი მე მგონი ყველა ქართველში თავში და ტვინში წასულია. კარგი და მე არ მინდა რომ ძალიან გადაგღალო, ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, არ მინდა მთელი ენერგია წაგართვა ამ ენერგიის მოსაკრეფად მანჩასულ ადამიანს. პრეზიდენტმა განაცხადა ამ დღეებში შენ ახსენე წეღან რომ აი მთავრობის ხდომები და სასტუმროებიო, როდესაც ჰაიატის მშენებარე ჰაიატის სახურავზე გამართა მთავრობის ხდომა, მან ასეთი მესიჯი გამოაგზავნა იქიდან. ხალხმა უნდა აირჩიოს სასტუმროების მშენებლობა უნდა თუ საკნე ეს იყო თქვენი მისამართით გაკეთებული განცხადება. ეს არის ჩემი ბოლო კითხვა და მე მინდა მოვისმინო ეთერში შენი ბოლო კომენტარი ამ ეთერში.
ამითი რა სიძახის ეხა ის რომ ი ყველაფერი საქართველოს გაერთიანებას თავი დაანება იმას თავი დაანება არა ამითი იგი იმას სიძახის საქართველოს რომ არის სიმშილოს და ეხა სასტუმროებით არა იგი ამბობს რომ ცალკეულიო პოლიტიკოსების ამბიციებს არ გადავაყოლებო მეო ჩემი ქვეყნის განვითარებას შემოსავლებს და ინვესტიციებსო და რამდენიმე მეგაფონიანი ხულიგანის გამო ვერ ხერხდებოდა აქამდე სახელმწიფო დაწესებულებაში სტუმრების მიღება უცხო ინვესტორების მიღება. Ამას ამბობს, ანუ აირჩიეთ საკნები თუ შენებარე სასტუმროებიო. Რას უპასუხებდა გია გაჩეჩილაძე? აუფ, აუფ, აუფ. აი ესე უპასუხებ სამჯერ სააკაშულს რა. კარგით, გია, წარმატებები. მე ვერაფერს ვერ უპასუხებ. წარმატებები მინდა გისურვო, მინდა გისურვო პირველ რიგში გამოჯამთელება, მიხარია რომ ხარ ფორმაში და იმედია დაუბრუნდები მალე საქართველოს. აუცილებლად ჯერ სადახართ, ჯერ სადახართ. Კარგი. ჯერ სადახარ. დიდი მადლობა. მაშასე ეს იყო პოპულარული გია გაჩიჩილაძე, უცნობი, რომელიც კარლოვი ვარიდან გვერდთვებოდა. მე უნდა დავასრულო ჩვენი გადაცემა, მას დავემშვიდობები კიდევ ერთხელ ვუსურებ მთელი გულით გამოჯამთელებას და უნდა დავასრულო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მაშასე ოპოზიცია აცხადებს, როგორც წეღან ჩვენს გადაცემაში პირველ ბლოკში ამბობდა ბატონი გუბა სანიკიძე, რომ დროა უკვე რომ ბრძოლის ახალი ტაქტიკა იქნა შერჩეული და რომ ოპოზიცია პარტიები გავიდნენო რეგიონებში და თუ კი აქამდე ბრძოლა მიდიოდა ვთქვა თბილისში, ეხლა მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა გაიშალოს ეს ბრძოლა. რამდენადაც არის ცნობილი, ამაში უკვე ერთვებიან ვთქვა ახალგაზრდული ორგანიზაციები, ლოზუნგით შემოგვიერთდით, რამდენადაც გახდა ცნობილი, ისინი უკვე ხვალაპირებენ გავიდნენ დასავლეთის მხარეს, კერძოდ ბათუმში და 8 საათზე აპირებენ ბათუმის ცენტრში ჩაატარონ საპროტესტო აქცია. მაშასე ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და მოახერხებენ თუ არა ოპოზიციის წარმომადგენლები ბრძოლა გაშალონ საქართველოს მთელი მასშტაბით. მოდით ერთად დავალოდოთ მოვლენების განვითარებას. მე კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს, მინდა გისურვოთ მშვიდობა, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ნახვამდის.